მოგესალმებით ყველას, მადლობა რომ მობრძანდით ჩვენ ამ ზღონისძიებაზე, გიადვალის ლექციაზე. ჩვენ გესმით, ხმა ისმის? ხო. როგორც დაიწერა, ეს არის დახურული ფორმატის შეხვედრა, ცოტა იყოს არასტორი ფრაზა იყო გამოყენებული, ეს არის შეხვედრა გიასთან, სადაც უფრო მეტი პროფესიონალიზმი იქნება ალბათ, იმით რომ უმეტესობა კენგანი არის ფიზიკა, მათემატიკასთან ახლოს ყოფი ხალხი, ხო? და ფიზიკოსების, ასე თქვა. ეხლა თქვენ ალბათ შეამჩნიეთ, რომ ჩვენ სურათებს ვიღებდით ცოტა ხნის წინ და ეს რასთან არის დაკავშირებული? თავისუფალ უნივერსიტეტს და ზელენაგორას უნივერსიტეტს პოლონეთი აქვს ხელშეკრულება დადებული ერასმუსის ფარგლებში კოლაბორაცია, რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენი უნივერსიტეტი კონკურსის საფუძველზე გააგზავნის სამ საუკეთესო ბაკალავრს ამ უნივერსიტეტში ერთი სემესტრის განმავლობაში. აი წელს კონკურსში მონაწილეობა მიიღო, შემდეგმა ახალგაზრდა და გამოიმარჯვა, შემდეგმა ახალგაზრდა. გთხოვთ, გამოდით ხალხო. ეს არის გიო ჭანტურია, რომელიც გამგზავრება შემდეგ სემესტრში, მიულოცეთ მას. თორნიკე სად არის? თორნიკე, მოდი. თორნიკე და გუგა, მოდით. თორნიკე ღუტიშვილი და გუგა მიქაბერიძე. ძალიან მოხარული ვარ, აქ საშუალება მაქვს, რომ ეს გაუზიარო რაღაც. ძალიან საინტერესო სიახლეები ჩვენ სტუდენტებს და პროფესორ მასწავლებლებს. ეს სიახლეები შეეხება სულ ახლა ხანს, ერთი კვირა აგონით გასული თუ რაღაც ეგეთი. ერთი კვირის წინ გამოცხადებულ შედეგებს CERN-ის ადრონულ ამაჩქარებელზე, LHC-ზე. და მე ასე ვთქვა, შევეცდები, მოკლედ, ბოლომდე რას ნიშნავს ეს შედეგები, ჯერჯერობით უცნობია. მაგრამ შევეცდები, მიმოვიხილო. თეორიული ფიზიკის, საერთო ფიზიკის თვალსაზრისით, რას ნიშნავს, რას გვეუბნება ეს ახალი მონაცემები. ეხლა იმისთვის, რომ ეგ მონაცემების მიმოხილვა გავაკეთოთ, რაღაცა ბაზისი უნდა მოამზადოთ. და შესაბამისად, ესე იგი, ესენაირად იქნება ლექცია წყობილი. თავიდან რაღაც გარკვეულ ფაქტებს გაგახსენებთ, სად ვიყავით აი ამ მონაცემებამდე და შემდეგ ამ მონაცემებზე ვილაპარაკებთ, აი ამ ახალ დაკვირვებებზე და შემდეგ ინტერპრეტაციაზე, რას ნიშნავს, ანუ რასთან გვაქვს საქმე. მოკლედ, ესეთ გეგმა თუ მისაღებია, შეგვიძლია დავიწყოთ. საერთოდ ბევრჯერ ვიძახით ხოლმე ამას, რომ CERN-ის დიდი ადრონული ამაჩქარებელი, ადრონული კოლაიდერი, ეგრეთ წოდებული LHC, ეს წარმოადგენს კაცობრიობის მიერ შექმნილ ყველაზე, ესეც შეგვიძლია წარმოიდგინოთ, ყველაზე მძლავრ მიკროსკოპს. ანუ საშუალებას გვაძლევს ეს თანადგარი ჩავიხედოთ მატერიის ქვეშ სტრუქტურაში. ანუ გავიგოთ, როგორია სამყაროში მიმდინარე ის კანონები, რომელსაც სამყარო ემორჩილება მიკროსკოპულ მანძილებზე. ეს მანძილები დაახლოებით არის 10 ხარისხად, დაახლოებით არის ეს მანძილი. ეს რაღაც ჭირდება ამას. ახო. ეს მანძილი დავარქვათ მაგას LHC მანძილი, დაახლოებით არის 10 ხარისხად მინუს 17 სანტიმეტრი. ეხლა რას წარმოადგენს ჩვენი გაგება სამყაროს კანონების აი ამ მანძილებამდე? დღესდღეობით აღმოჩენილი, თუ არ ჩავთვლით აი ამ ბოლო მონაცემებს და მათ ინტერპრეტაციას, დღესდღეობით სამყაროში კანონები, რომელიც მოქმედებს ელემენტარული ნაწილაკების სამყაროში, ეფუძნება ეგრეთ წოდებულ 4 ურთიერთქმედებას. ესენია: გრავიტაციული, ელექტრომაგნიტური, შემდეგ მოდის
ეგრეთ წოდებული ძლიერი ურთიერთქმედება, ანუ ბირთული ურთიერთქმედება და შემდეგ მოდის ეგრეთ წოდებული სუსტი ურთიერთქმედება. სუსტი ურთიერთქმედება პასუხს აგებს რადიაქტიულ დაშლებზე. ესე იგი ეს ოთხი ურთიერთქმედება არის ის, რაც აღწერს სამყაროში მიმდინარე პროცესებს. დღესდღეობით, ისე თუ გამოვრიცხავთ აი ბოლო მონაცემებს. ამას გარდა, ვიცით რომ არსებობს შავი მატერია, მაგრამ ამაზე მე ლექცია მქონდა ამას წინათ, მაგრამ დანამდვილებით იმის თქმაროს შავი მატერია ეს ახალი ტიპის ურთიერთქმედება ან ახალი ტიპის ნაწილაკი დღესდღეობით არ შეგვიძლია, იმიტომ რომ შავი მატერია პრინციპში შეიძლება იყოს ძველი შავი ხვრელები, რომლებიც ჩვეულებრივი მატერიისგან არის შექმნილი მაგალითად, ანუ შეიძლება არ მოითხოვოს ახალი ტიპის ნაწილაკის არსებობა. ეს მონაცემები გაგვაჩნია, ხო? ეხლა რა ხდება? გრავიტაცია რო გამოვთიშოთ დროებით. ჩვენი გაგება სამყაროსი დაწყებული უსასრულო დიდი მანძილებიდან, ნუ რა თქმა უნდა, არსებობს ზღრული მანძილი, რომელსაც ჩვენ დღეს ვაგვერდებით, ეს არის დაახლოებით, ეს არის ეგრეთ წოდებული ხაბლის მანძილი, რომელიც არის 10 ხარისხად 28 სანტიმეტრი. დაახლოებით არის 13 მილიარდი, 10 მილიარდი სინათლის წელიწად დაახლოებით. ეხლა რა აღწერა აი ელემენტარული აი სამი ურთიერთქმედების არის რაღაცა უაღრესად წარმატებული თეორია, რომელსაც ჩვენ მეძახით, იმდენად წარმატებულია ეს თეორია, რომ ამას სახელი დაერქვა ეგრეთ წოდებული სტანდარტული მოდელი. იმდენად ზედმიწევნით კარგად აღწერს ყველა ფენომენს, რომელიც აი ამ მის დომენში არის შესული. ეხლა სტანდარტული მოდელი შესაბამისად აღწერს ყველა იმ ურთიერთქმედებას, რასაც ჩვენ ვაკვირდებით, რის დაკვირვა ჩვენ შეგვიძლია ამ ოთახში რაც არის, საერთო ჩვენ გალაქტიკაში ასე შემდეგ. თუ გამოვრთავთ გრავიტაციას, თუ გრავიტაციას და უგულებობას გაუკეთებთ და შესაბამისად ის პასუხს აგებს ატომების ატომურ ფიზიკაზე, მოლეკულურ ფიზიკაზე და ასე შემდეგ. ყველაფერზე რაც ჩვენ თვლით რომ არის გრავიტაციის გარეშე არსებული ფიზიკა. ეხლა რა არის სტანდარტული მოდელი? მოდი მიმოვიხილოთ ეს რა ინგრედიენტები გააჩნია სტანდარტულ მოდელს. სტანდარტული მოდელი ეს არის აი ამ სამი ურთიერთქმედების აღწერი თეორია, რომელიც აღწერს აი ამ სამ ურთიერთქმედებას და ასევე ელემენტარულ ნაწილაკებს, რომლებს შორისაც ეს ურთიერთქმედება არსებობს. ეხლა პირობითად სტანდარტულ მოდელში ხდება ესეთი დაყოფა, კლასიფიკაციას როცა ვაკეთებთ აი ამ შემადგენლების სტანდარტული მოდელის, ეს პირობითად ვაკეთებთ დაყოფას. ესე იგი ხანდახან იზახიან, რომ ეს არის ურთიერთქმედება, ანუ ძალები და მატერია. ეხლა ეს დაყოფა შედარებით პირობითია, იმიტომ რომ თუ თქვენ კვანტური ველის თეორიის თვალსაზრისით მიუდგებით, ხო, პრინციპში ყველაფერი შედგება კვანტებისაგან, ანუ ყველაფერი შედგება ელემენტარული ნაწილაკებისაგან. შესაბამისად, ის რასაც ჩვენ ვეძახით ძალას და ის რასაც ჩვენ ვეძახით ნაწილაკებს, ეს ორივე შედგება ელემენტარული ნაწილაკებისაგან. უბრალოდ ეს დაყოფას რაღაცა გაგებით ისტორიულია. Ну, მაგას არ აქვს მნიშვნელობა. პირობითად ესე იგი არის ძალები, არის სუსტი, ძლიერი და ელექტრომაგნიტური ურთიერთქმედება, რომელიც შედის ამ სტანდარტულ მოდელში და არის მატერია, რომლის მეშვეობით ეს მატერია ურთიერთქმედებს აი ამ ძალების მეშვეობით. ხა, რისგან შედგება მატერია? მატერია, ვეძახით ჩვენ სტანდარტულ მოდელში შემოა მატერიას, ეს არის ის ელემენტარული აგურები, რისგანაც შედგება ასევე ჩვეულებრივი მატერია, რასაც ჩვენ ვაგვირდებით, რა. ესე იგი ეს არის ამ ნაწილაკებს გააჩნიათ ნახევარი სპინი, ანუ მათი მახასიათებელი. საერთოდ ელემენტარული ნაწილაკების იმისათვის, რომ ელემენტარული ნაწილაკი დაახასიათოთ, რაღაცა გარკვეული თვისებებია, რაღაცა გარკვეული იარლეკია საჭირო, ხო, რაღაცა მიაწეპოთ ამ ნაწილაკს, ანუ რა მახასიათებლები გააჩნია. და ელემენტარული ნაწილაკების მახასიათებლებს ჩვენ ვეძახით კვანტურ რიცხვებს, ხო? ეს არის. რა არის ეს კვანტური რიცხვები? კვანტური რიცხვები არის ეს რაღაც, როგორც არის massa, არის spin-ი ელემენტარული ნაწილაკების, ასევე მუხტი და კიდე სხვა რაღაც კვანტური რიცხვები. ესე იგი ის რასაც მე დავარქმევ მატერიას, მას ექნება spin-ი 1/2. ანუ ესე იგი ელემენტარული ნაწილაკების ფიზიკაში არიან ნაწილაკები, იყოფიან ორ კატეგორიად. ეს არის მათ ჩვენ უძახით
ის ნაწილაკები, რომლებსაც გააჩნიათ სპინი მთელი რიცხვი, ესე იგი 0, 1, 2 და ასე შემდეგ. Да, из нацилагები, რომელსაც გააჩნიათ მთელ ნახევარი რიცხვი სპინი. ესე იგი 1/2 და 3 1/2, 3/2 და ასე შემდეგ. ეს ორი ტიპის ნაწილაკები, იმის და მიხედვით, ნაწილაკი სპინი არის მთელი თუ მთელ ნახევარი, აკმაყოფილებს სხვადასხვა სტატისტიკას. ესე იგი, თუ სპინი არის მთელი, აკმაყოფილებს ეგრეთ წოდებული ბოზეს სტატისტიკას. Да ту телия, иса ту телнахевари акмаყოფილებს ეგრეთ წოდებული ферმის სტატისტიკას. ესე იგი, ეს არის ферმი, ферმის სტატისტიკა. Да ту спин, ну, ეს 1/2 და ასე შემდეგ. 3/2 და ასე შემდეგ. Да ту спини არის, თქვა 0, 1, 2 და ასე შემდეგ. Машин статистика არის ბოზეს სტატისტიკა. ეხლა რა განსხვავება ამათ შორის? განსხვავება ის არის, რომ ნაწილაკები, რომლებსაც მთელი რიცხვი აქვთ, მათ შეუძლიათ დაიკავონ ერთეგივე მდგომარეობა კვანტური. შესაბამისად, თქვენ შეიძლება ქონდეს სიტუაცია, როდესაც მაგალითად ნაწილაკი თავი ზუსტად იდენტური ნაწილაკი, ანუ იდენტური მასის, იდენტური სპინის, იდენტური ყველა მახასიათებლით არის შევსებრი რიცხვი აქვს უსასრულო. ესე იგი, ასეთმა ნაწილაკებმა მაგალითად შეუძლიათ შექმნან მდგომარეობა რომელშიც ამ ნაწილაკების რიცხვი არის რაგინდ დიდი ერთეგივე მდგომარეობაში. ანუ ესეთი ტიპის ნაწილაკებს გააჩნიათ კლასიკური ზღვარი. ანუ ის რა ჩვენ კვანტური მექანიკის შექმნამდე, რასაც ჩვენ ვაკვირდებით, ხო? აი ეს ყველა ესეთი სისტემა, მაკროსკოპული სისტემა, ან მაგალითად ელექტრომაგნიტური ველი, ან მაგალითად გრავიტაციული ველი. ესენი სულ ყველა შედგებიან ნაწილაკებისგან, მაგრამ მათი მახასიათებელი ზუსტად ის არის, რომ ეს ნაწილაკებს გააჩნიათ ძალიან დიდი შევსების რიცხვი. ანუ მაგალითად სიტუაციაზე რო ავიღოთ, თქვათ, რომ დავიანგარიშოთ რამდენი გრავიტონი შედის გრავიტაციულ ველში, რომელსაც ქმნის დაუშვათ დედამიწა, ხო? დაახლოებით 10^66. ანუ დედამიწის მიერ შექმნილ გრავიტაციულ ველში შევსების რიცხვი გრავიტონების არის დაახლოებით 10^66. ესე იგი, ეს აუცილებელია, ესეთი რამ შეუძლიათ მხოლოდ ნაწილაკებს, რომლებსაც გააჩნიათ მთელი სპინი. თუ ნაწილაკს გააჩნია წილადური, ესე იგი, მთელ ნახევარი სპინი, მაშინ მათ არ შეუძლიათ ერთნაირი მდგომარეობაში ყოფნა. შესაბამისად, ასეთ მთელ ნახევარი სპინის მქონე ნაწილაკებს არ გააჩნიათ კლასიკური ზღვარი. ანუ კლასიკურად არ არსებობს, მაგალითად, აი ნიუტონის მექანიკაში ფერმიონი, ესეთი ცნება არ არსებობს. იმიტომ რომ საერთოდ კლასიკური ფიზიკა, ის რასაც კლასიკურ ფიზიკაში შეგიძლიათ თქვენ განმარტოთ, ეს არის სიტუაციები, როდესაც შევსების რიცხვები არის ძალიან დიდი და ფერმიონებს არ შეიძლება არ შეუძლიათ ქონდეს შევსების რიცხვი ძალიან დიდი. ესე იგი ფერმიონი, მოცემულ ფერმიონ შეუძლია ერთად ყოველი მდგომარეობაში შეიძლება იყოს მხოლოდ ერთი ფერმიონი. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ამის გამოა ზუსტად რომ არსებობს ატომები, აი ესენი სტაბილურია და ასე შემდეგ, ხო? თქვენ ყველა მიცით, რომ მაგალითად არსებობს დონეები ატომში, ხო? რატო არის ეს დონეები? ზუსტად ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თვისება ეს არის, რომ ესენი ფერმი ელექტრონი ფერმიონულია. და შესაბამისად, მას არ შეუძლია მაგალითად თქვენ ვერ დასვათ ერთ-ერთი დონეზე, ერთ-ერთი სპინის და ერთ-ერთი სხვადასხვა კვანტური რიცხვების ქონე ფერმიონებს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი თვისებაა. მოკლედ, ამ ორად იყოფა სამყარო. ელემენტარული ნაწილაკების სამყარო. Да, შესაბამისად, ის ნაწილაკები, რომლებსაც გადააქვთ, რასაც ჩვენ ისტორიულად უწოდებთ ძალას, შესაბამისად ისინი ბოზონური ტიპის ნაწილაკები არიან. ისინი ბოზეს სტატისტიკას აკმაყოფილებენ. იმიტომაც იყვნენ ისინი აღმოჩენილი ისტორიულად. აი მაგალითად გრავიტაციული ველი. გრავიტაციული ველი იმიტომ აღმოაჩინეს ადამიანებმა, აღმოჩინეს რას გულისხმობ, იმიტომ გვგზნობთ ჩვენ მის გავლენას ჩვენზე. მიუხედავთ იმისა, რომ გრავიტაცია ძალიან სუსტია, როგორც ელემენტარული ნაწილაკის დონეზე, ხო? მიუხედავთ ამისა, გრავიტაციულ ძალას ჩვენ გვგზნობთ და გონია რომ ძალიან ძლიერია. მაგრამ ეს სიძლიერე ზუსტად იქიდან გამოდის, რომ უამრავი გრავიტონი აკეთებს კოლექტიურ ეფექტს. ესე იგი, შევსების რიცხვი ახან დიდია, ამ გრავიტაციულ ველს გააჩნია კლასიკური ზღვარი. ამიტომ ადამიანს არ ჭირდებოდა კვანტური მექანიკა იმისთვის, რომ გრავიტაციული ველი აღმოაჩინა. ასევე ელექტრომაგნიტური ველი. ელექტრომაგნიტური ველის აღმოსაჩენად კვანტური მექანიკა არ გვჭირდებოდა ზუსტად იმიტომ, რომ ფოტონების შევსების რიცხვი ძალიან დიდია. ელექტრომაგნიტურ ველში და შესაბამისად ჩვენ გონია რომ ეს არის კლასიკური ელექტრომაგნიტური ველი. სინამდვილეში აი მაგალითად დავუშვათ, როდესაც მე ახლა უყურებ ეკრანს ან აქედან არის სინათლე მოდის და ასე შემდეგ. მე მგონი კლასიკური ფიზიკოსი ამას აღწერს როგორც კლასიკურ ელექტრომაგნიტურ ტალღას, მაგრამ სინამდვილეში ეს არის უბრალოდ ძალიან დიდი რაოდენობა ფოტონები, რომლებიც ნუ ირეკლებიან და ასე შემდეგ, ხო?
და ფერმიონებს არ გააჩნიათ ესეთი რამე. ვერ არ არსებობს ფერმიონული კლასიკური ველი, ვერ შექმნით. იმიტომ რომ ფერმიონს შეუძლია მარტო ერთ ფერმიონს შეუძლია მხოლოდ ერთი მდგომარეობაში იყოს. ძალიან ინდივიდუალისტები არიან. ეხლა სტანდარტულ მოდელში ვინ არიან ფერმიონები? ესე იგი, ამათ უძახთ მატერიას, ესენი არიან იყოფიან ორ ნაწილად. ესე იგი, ეგრეთ წოდებული კვარკები და ლეპტონები. განსხვავება მათ შორის ის არის, რომ კვარკებს გააჩნია ძლიერი ურთიერთქმედება. ესენი არიან ნაწილაკები, რომლებიც მათ გააჩნიათ ელექტრომაგნიტური მუხტიც, ელექტრომაგნიტურათაც ურთიერთქმედებენ, მაგრამ ამავე დროს ურთიერთქმედებენ ძლიერად, ანუ ბირთვული ურთიერთქმედებით. და ლეპტონებს არ გააჩნიათ ძლიერი ურთიერთქმედება. ესე იგი, ვეცდები ახლა ამაზე დავატიო მე. მოკლედ, მატერია არის ესეთი. ეს არის კვარკები. და ეს კვარკები მოდიან და კვარკების და ლეპტონებიც მოდიან სამ თაობაში. თაობას უძახით ჩვენ მაგას. ანუ იდენტიფიკაცია, იდენტური ესეთი ტრინიფიკაცია ხდება. ანუ იდენტური კვანტური რიცხვების გარდა მასისა ნაწილაკები გაგვაჩნია, რომლებიც მთლიანად იმეორებენ ერთმანეთს, ანუ სამი კოპიაა, ერთადერთი განსხვავდებიან მასებით. პირველი თაობა, ესე იგი, ყველაზე მსუბუქს უძახით პირველ თაობას, ეს არის up და down კვარკები. და შესაბამისად არის ელექტრონი და ელექტრონული ნეიტრინო. მეორე თაობაში არის C და S კვარკი და არის ეგრეთ წოდებული მიუმეზონი და მიუმეზონური ნეიტრინო და მესამე თაობაში არის ეგრეთ წოდებული top და bottom კვარკი და არის tau ლეპტონი და tau ლეპტონის ნეიტრინო. სახელები საკმაოდ ეგზოტიკურია, UD ნიშნავს up downs, ესე იგი ზედა ქვედა. მე არის charmy, C, ეს კვანტური რიცხვი ესეთი charmy, რომელიც მარტო მასა აქვს. ძალიან მომხიბვლელი ნაწილაკია, ხო? ქართულად რა არის? მომხიბვლელობა, ხო, თუ რა ვიცი. S არის strange, ანუ უცნაურობა, კვანტური რიცხვი და ეს პრინციპში ყველაზე რომანტიკული სახელები მეორე თაობასაა. შემდეგ მესამე თაობას არაფერი დიდი არ აქვს. იმას ქვია top და იმას bottom. დიდი ისეთი არაფერი ფანტაზია მაგას არ ჭირდება. ანუ ესენი მთლიანად იმეორებენ ერთმანეთის კვანტურ რიცხვებს. რა თქმა უნდა, მას ყველას როგორც ვთქვი, სპინი აქვს ერთი მეორედი, მასები ეზდებათ იერარქიულად. ყველაზე მძიმე არის top კვარკი, ყველაზე მსუბუქი ამათ შორის არის. რა თქმა უნდა, ნეიტრინო ძალიან მსუბუქია, მაგრამ ამ დამუხტულ ნაწილაკებს შორის თქვა დაუშვათ დაახლოებით ესე იგი ხუთი რიგით განსხვავდება მათი მასები. ანუ ერთის მასა რო კილოგრამებში რო გადავიყვანოთ, ერთი თუ არის 1 კილოგრამი, ესე იგი ყველაზე მძიმე მასა არის 1 მილიონი კილოგრამი, ხო? დაახლოებით ესეთი. ანუ ეს იერარქია რატო არის, არავინ არ იცის. რაში დაჭირდა ბუნებას ამის ტრინიფიკაცია? ეჭვები გვაქვს, მაგაზე ნობელის პრემიაც კი იყო გაცემული, მაგ ეჭვები კი არა მაგ ჰიპოთეზაზე. ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ აღმოჩნდა რომ თუ სამი თაობა არ არსებობს ბუნებაში, მაშინ არ არსებობდა ეგრეთ წოდებული CP-ინ ვარიანტობის დარღვევა. ეხლა სამწუხაროდ ეს ლექცია მაგაზე არ არის. მაგის გარშევა შორსაა გუყანს, მაგრამ CP-ინ ვარიანტობა ეს არის ინვარიანტობა, როდესაც თქვენ ყველა ნაწილაკს ცვლით ანტინაწილაკით და ამავე დროს აკეთებთ სარკულ არეკულას. ანუ მარჯვენას მარცხენათ, ანუ მარცხენა ბურღი მარჯვენა ბურღით, ყველა ნაწილაკი ანტინაწილაკში. აი ამ სიმეტრიის დარღვევა არ არსებობდა კვარკების სექტორში, სამი თაობა რო არ იყოს. და ეს სიმეტრიის დარღვევა ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ჩვენ ვარსებობდეთ. ამ სიმეტრიის დარღვევა რო არ ყოფილიყო, ვერ შევქმნიდით ბარიონულ ასიმეტრიას სამყაროში. სამყარო ვერ შევქმნიდა ბარიონულ ასიმეტრიას. და შესაბამისად, არ არსებებდა ნაწილაკები ზედმეტი რაოდენობა ნაწილაკების ანტინაწილაკებზე. ხო, ჩვენ სამყაროში ჩვენ ვარსებობთ, იმიტომ რომ გარშემო არ აქვს ანტინაწილაკები, ანიგილაციას არ განვიცდით მათთან და ის რაც რისგანაც ჩვენ რასაც უყურებთ შედგება არის მატერია და არა ანტიმატერია. ანტიმატერია ჩვენ შეგვიძლია ხელოვნურად შევქნათ, მაგრამ სამყაროში ესეთი სახით. მაგალითად ანტიმატერია არ არსებობს გალაქტიკების სახით და პლანეტების სახით. იმაში არსებობს, ლიტერატურაში არსებობს. ნესნერო ფანტასტიკის ლიტერატურაში არსებობს, ხო, თქვა შეიძლება რაღაც პლანეტა არსებობს, რომელიც ანტიმატერიისგან შედგება. და ასე შემდეგ, მაგრამ რეალურად არ არის აღმოჩენილი ეგეთი დომენები. და ამისათვის CP დარღვევა იყო საჭირო და ამისათვის კიდე სამი თაობაა საჭირო. აი შეიძლება ბუნება მეგრე მოიგონა ეს სამი თაობა ზუსტად იმით რომ ჩვენ რო ვარსებობდეთ. შეიძლება, მაგრამ ძალიან ბევრი კითხვის ნიშანია კიდე ამასთან ერთად. საერთოდ ყველაფერი ასე ჩვენ დღეს ვაგვირდებით კოსმოლოგიურად თუ არ წავალთ უკან
დღესაცაც რო აკვირდები, სრულიად საკმარისი იქნებოდა აი ამ სამყაროს ახსაწერად პირველი თაობა. ანუ აი ეს ეს ამიტი. ეს ლაზერია, თუ ახო. ეს პირველი თაობა. ზედა ქვედა კვარკები, მაგალითად პროტონები, ნეიტრონები, ყველაფერი შედგება ამ პირველი თაობისგან, მთელი მატერია რაც ჩვენ ვიცით, შედგება პირველი თაობისგან. ეს დანარჩენი თაობის ნაწილაკები, ვინაიდან ისინი მძიმეებია, იშლება. ანუ ის შეიძლება დაბადოთ ამ აჩქარებელზე, მაგრამ ეს ძალიან სწრაფად იშლება. Ну, ასევე ელექტრონი, ყველა მიცის და ნეიტრინოები, ყველა მიცის. და ახლა ნეიტრინოებზე შეიძლება ცალკე სემინარები კი არა, ლექციების ციკლის საკითხია, ძალიან საინტერესო ნაწილაკია თავისთავად. ერთადერთი ნაწილაკია აი ამ სისტემაში, რომელსაც არ გააჩნია ელექტრომაგნიტური მუხტი, ანუ არანაირად არ ურთიერთქმედებს, არც ბირთვული ურთიერთქმედება არ აქვს, არც მუხტის ურთიერთქმედება არ აქვს, მარტო ურთიერთქმედებს სუსტად. ეგრეთ წოდებული რადიოაქტიური დაშლების ურთიერთქმედებით. და შესაბამისად, ძალიან იმის გამო, რომ ძალიან სუსტად ურთიერთქმედი ნაწილაკია, ნეიტრინოსთვის ყველაფერი გამჭვირვალეა. ანუ დედამიწა ნეიტრინოსთვის უფრო გამჭვირვალეა, ვიდრე აი ეს მინა არის ფოტონისთვის. ანუ ფოტონი ამ მინაში უფრო რთულად გადის, ვიდრე ნეიტრინო გადის დედამიწაში. ფაქტურად ის არის, რა ქვია. ვერ ცხედავს ისე გადის. ნეიტრინო ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობს საერთო სამყაროში, მაგალითად ასტროფიზიკაში, ვარსკვლავების გაცივებაში უდიდეს როლს თამაშობს. და ასე შემდეგ. კარგი, ეს არის ესე იგი პირობითად რასაც ბატერიას უძახით. ამის გარდა არსებობენ ურთიერთქმედების გადამტანები. ესე იგი ურთიერთქმედების გადამტანები არიან ну, მათ სიმეტრიით აკვალიფიცირებენ ხოლმე. ესე იგი ესეთი ჯგუფია სიმეტრიის SU3, ეს ფერი, SU2 სუსტი და U1 ჰიპერმუხტი. შესაბამისად, აი ამ ჯგუფებში გადამტანები ყავს 8 ცალი. ეს არის ძალა. აი ამათ სულ ყველას გააჩნიათ სპინი 1. მათი სპინი არის 1. ესე იგი, აგვა 8 ცალი ურთიერთქმედების გადამტანი. ეს არის ბირთვული ფიზიკა. აქ გაგვაჩნია 3. და აქ 1. შემდეგ ეს 3 და 1 ერთმანეთში კომბინირებას განიცდის, ეგრეთ წოდებული ხიქსის მექანიზმით, ნუ მაგაზე გადავალთ ახლა. და აქედან ეს ეგ ერთმანეთს რაღაცნაირად გადაერევიან ესენი და ორის გამოდის, გამოდის 3 დამატებითი, რომლებსაც გააჩნიათ, რომლებიც არიან რადიოაქტიური დაშლების გადამტანი, ანუ სუსტი ურთიერთქმედების გადამტანი და არის 1, რომელიც არის ფოტონი. ანუ სულ რამდენია? 8+3+1 12. 12 ნაწილაკი ყოველს, რომელსაც გადააქვს ურთიერთქმედება, ხო? კარგით. ეხლა რა ხდება? ფურცელი როგორ უნდა შევცვალო აქ? შემდეგი ფურცელი. რომელი? აა, ესა პლუსი? ხო. კარგით. ისა ჯერჯერობით გამოვიყენებ ამას, რაც დავწერე, არ შევცვლი ფურცელს. ესენი არიან ესე იგი ურთიერთქმედების გადამტანები. ანუ ურთიერთქმედების გადამტანები არიან, როგორც ვუყებ თქვი, ესე იგი აკმაყოფილებენ ბოზეს სტატისტიკას, ერთი სპინი აქვთ ერთიანი. ეხლა ამ ყველაფრის ზემოთ დგას კიდე ერთი შემადგენელი ნაწილი, აი ამ სტანდარტული მოდელის, რომელსაც ქვია ხიქსის ნაწილაკი. ფიქსის ნაწილაკი ეს არის, ну, ხანდახან მაგას H-ით აღნიშნავენ და ასე შემდეგ. ასევე შემოდის როგორც დუბლეტი თავიდან თეორიაში. ასე იგი, ფიქსის დუბლეტის სახით შემოდის. გააჩნია დამუხტული და ნეიტრალური კომპონენტები. დამუხტული და ასე შემდეგ. ეხლა რა საჭიროა ფიქსის ნაწილაკი? ფიქსის ნაწილაკის არსებობა სტანდარტული მოდელისთვის არის აუცილებლობა იყო. რატომ? იმიტომ რომ ამ ნაწილაკებს გააჩნიათ მასები. ესე იგი, ამათგან კვარკებს და ლეპტონებს ითვლება რომ ყველას გააჩნია მასა, თუმცა შეიძლება ერთი ნეიტრინო იყოს მასის გარეშე, ну ზუსტად არ ვიცით. კიდე ზემო კვარკზე რაღაც დებატები არსებობს, მაგრამ მაგასაც გადავდებ გვერდზე. ანუ ესე იგი, ჩავთვალოთ რომ ყველა ნაწილაკს მასა აქვს და კალი ამ აი ურთიერთქმედების გადამტანი ნაწილაკებიდან, ესე იგი ესენი არიან SU3 ურთიერთქმედების გადამტანიდან, ამათგან სამს გააჩნია მასა. ანუ ესე იგი ყველა აქედან მასიურია და ამათგან სამს გააჩნია მასა. ეხლა
თქვენ შეგიძლიათ ესეთი კითხვა დასვათ რა. სხვა შორის ეს თეორია ხო, არა მაგას ვიტყვი. ეხლა შეგვიძლია ესეთი კითხვა დავსვათ რა, რომ ხიქსის ნაწილაკი, ხა ხიქსის ნაწილაკზე ლაპარაკობს ფიზიკოსების, თეორიული ფიზიკოსების ჩვენი საზოგადოება ხიქსის ნაწილაკზე ლაპარაკობს 50 წელია. უფრო მეტი ხა, უფრო მეტი გავიდა, ხო? და ეჭვიც კი არ ეპარებოდა. ხა რო გაგეშერბინათ ქუჩაში მაგალითად თეორიული ფიზიკოსი, კაციშვილს ეჭვიც კი არ ეპარებოდა, ხიქსის ნაწილაკი უნდა ყოფილიყო, აღმოჩენილიყო. ხა რა თქმა უნდა, იყო ლაპარაკები ესეთი, რომ შეიძლება ელეშიზი არაფერი არ აღმოჩნდეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ თეორეტიკოსები იყვნენ დარწმუნებული, რომ ხიქსის ნაწილაკი უნდა აღმოჩნდეს. ნუ ხიქსის ნაწილაკი ან კიდე რაღაცა უფრო ეგზოტიკური, ნუ ყველაზე მარტივი ვარიანტი ხიქსის ნაწილაკია. რატო ვიყავით ეს დარწმუნებული? საიდან მოდის ეს რწმენა? იმიტომ რომ ესეთი კითხვა შეგვიძლია დავსვათ რა. რაში მჭირდება ხიქსის ნაწილაკი? პრინციპში არაფერში არ მჭირდება, მე იმისთვის, რომ ეს თეორია დავწერო. ანუ ესე იგი, თეორია შეგვიძლია დაწეროთ, ეს სტანდარტული მოდელი და ყველა ნაწილაკს თავისი მასა, უბრალოდ მასა დავწეროთ, როგორც პარამეტრი თეორიაში, ხო, ლაგრანჟიანში. მიუხედავად ამისა, ხიქსი არის აუცილებლობა. რატო? იმიტომ რომ ხიქსის ნაწილაკის გარეშე სტანდარტული მოდელი გარკვეულ ენერგიამდე აღწერს რეალობას კარგად, მაგრამ ამ ენერგიების ზემოთ არა მარტო რეალობას ვეღარ აღწერს, არამედ უბრალოდ აზრს კარგავს. ანუ ხიქსის ნაწილაკი რო გამოვთიშო სტანდარტული მოდელიდან, დავტოვო ყველა დანარჩენი, ესეთი ტიპის თეორია თვით შეთანხმებული არ არის. რას ნიშნავს ეს თვით შეთანხმებული არ არის? ასეთი ტიპის თეორიაში ხდება ეგრეთ წოდებული უნიტარობის დარღვევა. ანუ რაც იმას ნიშნავს, რომ ესეთი თეორიაც რო მივაწვე და მაინც თქვა, რომ არ მჭირდება ხიქსის ნაწილაკი, მოდი მე ჩავთვლი, რომ ეს მაინც მუშაობს ეს თეორია ბოლომდე. ასეთ თეორიაში რო დავითვალო მაგალითად რაღაცა პროცესების ალბათობები, ალბათობების ჯამი გადააჭარბებს ერთს. ანუ ნუ ალბათობები ხო ერთ ანუ თეორიის აზრი არა. რა თქმა უნდა, ნებისმიერი თეორიის აუცილებელი მოთხოვნა არის, რომ თეორიას აზრი უნდა ქონდეს. გასაგებია, ხო? როცა წერ თეორიას, იმას აზრი უნდა ქონდეს. და სხვანაირად უაზრობა გამოდის ხიქსის გარეშე. ესე იგი, აქედან გამომდინარეა ზუსტად, რომ ეს მწვანე აქვს, ხო? ხო. ესე იგი, რა ხდება, რომ ხიქსის გარეშე თეორიაში, როგორც უკვე ვთქვი, ესე იგი, ხდება ალბათობების არშენახვა მაგალითად და 1000 გვარი სხვა სისულელე. რატო? იმიტომ რომ მაგალითად თუ გავაკეთებ ესეთი რადი აი W ნაწილაკების გაბნევას, აი ეს არის W-ები არიან აი სამთაგან ორი, რომლებიც რადიოაქტიურ ურთიერთქმედებაზე აგებენ პასუხს. W ნაწილაკების გაბნევას გაბნევის პროცესში აი ამ გაბნევის ალბათობა ენერგიასთან ერთად იზრდება და საბოლოო ჯამში აჭარბებს ერთიანს. უხეშად რო ვთქვა, ეს შეგვიძლია გავიგოთ. და ну, რა თქმა უნდა, თეორია ასე კარგავს. ესე იგი, ეს ფაქტი, რომ სტანდარტული მოდელი წინასწარმეტყველებს, რომ უნდა ყოფილიყო ხიქსის ნაწილაკი, ეს არის მეცნიერული აზრის ძალიან ისეთი მკვეთრი გამოვლინება, საინტერესო გამოვლინება. იმიტომ რომ ეს არის სიტუაცია, როდესაც თეორია გეუნებად, რომ სხვანაირად შეუძლებელია. ანუ შეუძლებელია, რომ ну, ესე იგი, მათემატიკურად არასშეთანხმებული თეორიის არსებობა აზრი არ აქვს. შესაბამისად, გასაგები იყო, რომ ხიქსის ნაწილაკი უნდა აღმოჩენილიყო ელეშიზე, ან კიდე რაღაცა უფრო ეგზოტიკური. და შესაბამისად, ეს ну, აღმოჩენა, რომ ელეშიზე ამ ორი წლის წინ, რომელმაც ხიქსის ნაწილაკის დააკვირდა, ეს არის მეცნიერული აზრის ტრიუმფი ზუსტად. ის იმას აჩვენებს, რომ მეცნიერებაში ძალიან ცოტა რაღაცაა, რაც მუშაობს. და ზუსტად მაგიტოა, რომ მეცნიერების შეიძლება პროგრესის მიღწევა. ეხლა მინდა რაღაცა ერთი კონცეფცია შემოვიყვანოთ, სანამ ახალ ნაწილაკზე გადავალ. ეხლა რა შეიძლება, ხო, კიდე ერთ რაღაცას ვიტყვი ხიქსის ნაწილაკზე. ხიქსის ნაწილაკი, ესე იგი, ეს არის, რა არის ხიქსის ნაწილაკი, ესე შეგიძლიათ წარმოიდგინოთ, რომ ხიქსის ნაწილაკი ეს არის ტალღა, რომელიც ვრცელდება ხიქსის ოკეანეში. რა არის ხიქსის ოკეანე? ხიქსის ოკეანე ეს არის ზუსტად ისე, როგორც ოკეანე მოლეკულებს, წყლის მოლეკულები ავსებს რაღაცა მოცულობას, ხო? და იქნება ოკეანე. ზუსტად ასევე ჩვენი ვაკუუმი, სადაც ჩვენ ვცხოვრობთ, ჩვენი სამყაროს ვაკუუმი, ეს არის
წარმოადგენს ოკეანეს, რომელიც სავსე არის ხიქსის ნაწილაკებით. ეს ხიქსის ნაწილაკები ძალიან დიდი ხნის წინ ადრეულ სამყაროში დაკონდენსირდნენ, ანუ ზუსტად ისევე დაკონდენსირდნენ, როგორც ჩვეულებრივი წყალი რო გაგისაკნათ, ორთქლი რო გააციოთ, ხო კონდენსირდება. აი ზუსტად ესე, ადრეული სამყარო, როდესაც ფართოვდებოდა და ცივდებოდა, ხიქსის ორთქლი იყო მანამდე ადრეულ სამყაროში, ეს ხიქსის ორთქლი დაკონდენსირდა და გახდა ჩვენი სამყაროს ძირითადი მდგომარეობა, ანუ ვაკუუმი. ანუ ჩვენი სამყაროს ვაკუუმი, აი რაც ჩვენ გონია, რომ ცარიელი სივრცეა. აი მაგალითად ამ ოთახში მე ხომ გონია, რომ ხო აი რო გამოუტუმბო, საერთოდ იდეალური ვაკუუმი რო გავაკეთო, იქნება ცარიელი. ეს არის აბსოლუტური ილუზია. ეს სივრცე არის სავსე უამრავი ხიქსის ნაწილაკით, რომლების კონდენსაცია. ისინი არ არიან რეალური ნაწილაკები, ზუსტად ისევე, როგორც განსხვავება მათ შორის და ხიქსის ნაწილაკ შორის, ზუსტად ისეთივეა, როგორც განსხვავება დამდგარ წყალს და ტალღებს შორის. ანუ დამდგარი წყალი შეესაბამება ვაკუუმს, მაგრამ თუ არსებობს წყალი, იქ აუცილებლად ტალღები იქნება. ზუსტად ისევე, ხიქსის ვაკუუმში რახან არსებობს ხიქსის ნაწილაკები, რომლების კონდენსაცია არიან, ადრე თუ გვიან ტალღები უნდა გაჩნდნენ. თუ კარგად შეანჯღებთ ამ კონდენსატს, ტალღები გაჩნდება და ზუსტად ამას აკეთებს ელეჩსი, ეს ამაჩქარებელი. ანუ რა ხდება ელეჩსიზე? ჩვენ ვაჯახებთ პროტონებს ერთმანეთს, ხო? და ამ პროტონების დაჯახების გამო, იმის გამო, რომ ამ პროტონების გააჩნია დიდი ენერგია, ესენი ამ ვაკუუმს აშფოთებენ და ვაკუუმიდან ბადებენ რეალურ ხიქსის ნაწილაკს. ანუ ხიქსის ნაწილაკი იბადება რეალური და შემდეგ იშლება. ამ დაშლის პროდუქტების აღდგენით შემდეგ უკვე ვისით რა დაიბადა ამ ამაჩქარებელზე. გასაგებია, ხო? ესე იგი ხიქსის ერთ-ერთი მოდა ხიქსის დაშლის. ესე იგი მას შემდეგ რაც თქვენ ამაჩქარებელზე ხიქსის ნაწილაკს დაბადებთ, ანუ იგი ზუსტად ისე რა, მაქს რაღაც ვაკუუმი, ეს ტბა და ეს შემილა შევაშფოთო, რაც ტალღა გამოიწვიო, ხო? ამის შეშფოთება ხდება პროტონ-პროტონული დაჯახებით. შემდეგ ეს ტალღა რაღაცებში იშლება უკან, იმიტომ რომ ძალიან მძიმეა ხიქსის ნაწილაკი, გაცილებით მძიმეა ვიდრე ეს მსუბუქი ნაწილაკები, რომელსაც ის ურთიერთქმედებს და შესაბამისად ის ამ მსუბუქ ნაწილაკებში იშლება. ნუ მაგალითად დავუშვათ, ხიქსს გააჩნია ესეთი დაშლა ორ ფოტონში. ხიქსის ნაწილაკი იშლება ორ ფოტონში. და ასე შემდეგ, სხვა დაშლის მოდები გააჩნია. ესე იგი ეს დაშლის მოდები არის ის, რაც თქვენ შემდეგ გაძლევთ იმის ინფორმაციას, რა აღმოაჩინა ამაჩქარებელმა. იმიტომ რომ ექსპერიმენტატორი, როდესაც ექსპერიმენტს აკეთებს, ის რას აკეთებს? ის მთლიანად, ესე იგი, ხდება ესეთი რაღაცა, არის დეტექტორი, ხო? ახლა ინტერნეტზე იმდენია სურათები აღარ იმას მიქნია, რომ ეს აბლად 10000 ჯერ გაქვთ ნანახი, ეს LHC-ის დეტექტორების სურათები ძალიან ლამაზია, ძალიან შთამბეჭდავი. ეს დეტექტორი რა არის? ესე იგი, ხდება შემხვედრი ორი ნაკადი პროტონების ეჯახება ერთმანეთს, ხო? აქ ხდება დაჯახება, აი ამ დაჯახების უბანში წარმოიშობა ესეთი ტალღები, შეშფოთებები და შემდეგ ესენი რაღაც პროდუქტებში იშლება. და ეს პროდუქტების დეტექტირება ხდება. ანუ ეს მთლიანად ეს ყველაფერი გარშემორტყმულია დეტექტორით. ანუ ამ დეტექტორში გააჩნია პიქსელები და ეს პიქსელები რაღაცას ტრიგერს აკეთებს რაღაცა გარკვეულ ნაწილაკებზე. ანუ რაღაცა გარკვეულ ნაწილაკების ნაწილაკებზე რეაგირებს. ანუ არის სხვადასხვა ტიპის პიქსელები და ეს პიქსელები სხვადასხვა ტიპის ნაწილაკებზე რეაგირებს. და იმის მიხ ეს მთელი მონაცემები შემდეგ მიდის მონაცემების დამუშავების ამ და მონაცემების დამუშავება ხდება. უზარმაზარი ინფორმაციის გადამუშავება ხდება და ბოლო-ბოლო ხდება იმის რა თქმა უნდა სტატისტიკური დამუშავება, უაღრესასრულული პროცესი და შემდეგ ბოლო-ბოლო ეს მონაცემები გვეუბნება რა დავინახეთ. ანუ მაგალითად ვიცით რომ დავინახეთ რაღაცა ნაწილაკი, რომელიც დაიშალა თქვა ორ ფოტონში ხიქსის შემთხვევაში დაუშვოთ, ხო? მორჩა, ეს უკვე იმის მიხედვით რა რეებში იშლება ეს ნაწილაკი, ხდება ამის რეკონსტრუირება. ანუ ამ პროცესის. და უკვე შემდეგ თეორეტიკოსებს შეუძლია თქვან რა რის დაკვირვება მოხდა ექსპერიმენტზე. ხიქსი ესე იყო აღმოჩენილი. რა თქმა უნდა, ხიქსის შესახებ თითქმის ყველაფერი ვიცოდით, როგორ უნდა დაშლილიყო ასე შემდეგ, არ ვიცოდით მასა. სხვადასხვაგვარად, ეს ხიქსის მასა აღმოჩნდა ყველაზე მოულოდნელ უბანში. ანუ ზუსტად მაგ მასას ფაქტიურად არავინ არ ელოდებოდა. დანარჩენი ხიქსის შესახებ თითქმის ყველაფერი ცნობილი იყო, ანუ გასაგები იყო, როგორ უნდა დაშლილიყო და ასე შემდეგ. Ну, შესაბამისად, ეს ხიქსის აღმოჩენა იყო ძალიან დიდი, ну, ტრიუმფი მეცნიერული აზრის. ეხლა რა ხდება? ამითი სტანდარტული მოდელი, ასე ვთქვათ, დაიხურა. ესე იგი, სტანდარტულ მოდელს აკლდა ერთი ბლოკი თავისთავად შევსებისთვის, იმისათვის, რომ გამხდარიყო თვითშეთანხმებული თეორია. და
Ну, могле тез მივიღეთ. ეხლა როგორ არის? ეს ნარეთ შეგვიძლია დავწეროთ. საერთოდ ბუნებაში თეორია. ყველა თეორიას, ნებისმიერ თეორიას, მარტო ფიზიკის თეორიაზე არ არის ლაპარაკი. ნებისმიერ მეცნიერულ თეორიას გააჩნია თავისი დომენი, რომელშიც ის მუშაობს. იმ დომენს რო გაცხდებით, ეს თეორია უბრალოდ აღარ მუშაობს. ის კი არ არის რომ ცდარი ხდება. განა ცდარი ხდება, უბრალოდ აღარ არის იმ თეორიის გამოყენების არეალი არის ყოველთვის შეზღუდული. ნებისმიერ შემთხვევაში. ეს ყოველთვის ესეა. მაგალითად, დავუშვათ ამ ოთახში ახლა მე თქვენ გესაუბრებით, გერიტი ტალღებით, ხო? ბგერითი ტალღების თეორია, ის მე შემიძლია ავხსნათ ამ ოთახში ჰაერის დინამიკა ბგერითი ტალღებით რაღაცა გარკვეულ ზღრამდე. იმის იქით ვეღარ ავხსნათ. ეხლა თუ ტალღის სიგრძე გახდა იმაზე უფრო მოკლე, ვიდრე მოლეკულებს შორის მანძილი ამ ოთახში, ტალღური აღწერას აზრი აღარ აქვს. ანუ ის ეს თეორია აღარ არის, აღარ მიუდგება. Ну, ასევე ზუსტად მაგალითად ნიუტონის თეორია, ნიუტონის მექანიკა, ხო? ნიუტონის მექანიკა არის ფანტასტიკური თეორია, თუ გინდათ აღწეროთ რაღაცა ყოველდღიური მოვლენები, პლანეტების მოძრაობა, მზის გარშემო და ასე შემდეგ. მაგრამ თუ გინდათ რომ აღწეროთ მაგალითად სტრაფად მოძრავი ობიექტები, რელატივისტური ობიექტები, ხო? მაგალითად სინათლის სიჩქარესთან მიახლოებული სიჩქარით მოძრავი ობიექტები. მაგისთვის ნიუტონის მექანიკა აღარ ვარგა, აღარ მუშაობს. ანუ თეორია უბრალოდ აღარ მუშაობს, განამცდარია და მას სჭირდება დასრულება. ანუ უფრო მძლავრ თეორია უნდა მოიგონოთ რაღაცა, ნუ ესეთი მოიგონა აინშტაინმა, ხო? ფარდობიტობის თეორია, რომელშიც ეს თქვენი წინა თეორია არის რაღაცა ზღვარი. ზუსტად ესევე, სტანდარტული მოდელიც არ არის თეორია დაუსრულებელ მანძილებზე, მას აქვს თავისი არეალი. და მთელი საკითხი ზუსტად ეს არის, ანუ რა არის არეალი სტანდარტული მოდელის გამოყენების. ანუ სათავდება ის ზღვარი, რომლის იქითაც სტანდარტული მოდელი აღარ მუშაობს. ეხლა აი დავხატავ მე იმას, რა ქვია, ისეთ რა, აკი არა, სხვაგან დავხატავ. ესენაირად რა ვირჩიოთ? ეს არის მანძილების სკალა, ხო? სადღაც აი აქ გვაქვს მანძილები, რომელიც არის დაახლოებით 10 ხარისხად მინუს 16 სანტიმეტრი. ეს არის სტანდარტული მოდელის მანძილი. ანუ სტანდარტული მოდელი იმ თავის უბანს, რაც მას აბარია, ანუ ელემენტარულ ნაწილაკებს, აი სამ ურთიერთქმედებას და მატერიას, ხო? ზედმიწევნით კარგად აღწერს, ვიცით ექსპერიმენტულად, აი აქ ყველგან. ანუ დაწყებული 10 ხარისხა მინუს 16 სანტიმეტრიდან და პრინციპში უსასრულობამდე არ არსებობს არანაირი ექსპერიმენტული მინიშნება იმისი, რომ სტანდარტული მოდელი სადმე ტყუის. წარმოიდგინეთ, ეს რამხელა დიაპაზონზე გვაქვს ლაპარაკი, ხო? ესე იგი, კაცობრიობის ისტორიაში მე არც კი ვიცი, თქვა, არსებობდა თუ არა სხვა თეორია, რომელსაც ამხელა არეალი აქვს ის გამოყენების. ეხლა საკითხი არის შემდეგი, ხო? კარგი, აქეთკენ სტანდარტული მოდელი გადასარევია, მუშაობს. აი იქით რამდენ ხანს მუშაობს? სადამდე შემიძლია მე შევამციროთ რომ მანძილები, სანამ სტანდარტული მოდელი კიდევ კარგი აღწერა ბუნების. ხო? აქეთკენ. Ну, თქვა ესეთნაირად წარმოიდგინეთ, რომ აქ 0 იყოს სადღაც, რა. ესე იგი, პასუხი ამ კითხვაზე არის საკმაოდ საინტერესო. თეორიულად ხო, აქეთ ექსპერიმენტები ჩვენ არ ჩაგვიტარებია. სამყარომ ჩაატარა ადრეულმა სამყარომ ექსპერიმენტი, აქეთ ხარეს. არის რაღაცა მინიშნებები, რომ რაღაცა ახალი ფიზიკა უნდა არსებობდეს, მაგრამ ის მინიშნებები სულაც არ გვეუბნება, რომ სტანდარტული მოდელი იქ არ მუშაობს, მაგას არ გვეუბნება. ვიცით, რომ არის ერთი ზღვარი. ეს არის ეგრეთ წოდებული უმოკლესი მანძილი სამყაროში, რომელიც არსებობს, იმის გამო, რომ გრავიტაცია არსებობს. გრავიტაციის არსებობის გამო არსებობს უმოკლესი მანძილი, რომელიც იქითაც უბრალოდ პრინციპულად ჩახედვა შეუძლებელია ექსპერიმენტალურად. ამას ქვია ეგრეთ წოდებული პლანკის მანძილი. პლანკის მანძილი არის დაახლოებით 10 ხარისხად მინუს 33 სანტიმეტრი. ახლა წარმოიდგინეთ, მინუს 16 სანტიმეტრიდან მინუს 33 სანტიმეტრამდე არის ეს დიაპაზონი მანძილის, ხო? ამის იქით ვიცით, რომ ვერ წავალთ, იმიტომ რომ აქ გრავიტაციული ეფექტები უნდა გავითვალისწინოთ. მაგრამ კითხვა არის, რომ აი ამ უბანში სად თავდება სტანდარტული მოდელის კომპეტენცია და სად იწყება ახალი თეორია. პრინციპში ექსპერიმენტი რო გამოვრიცხოთ, ხო? სტანდარტული მოდელი აგზელებს თვითშეთანხმებულ თეორიას აი ამ მანძილებამდე. ანუ პრინციპში შესაძლებელია, რომ სტანდარტული მოდელი თეორიულად არანაირი წინააღმდეგობაში არ არის არაფერთან, ანუ თეორიულად შანსი არის, რომ სტანდარტული მოდელი იყოს
აი ამ პლანკა მანძილებამდე თუ ნუ დაახლოებით სადღაც იქ ძალიან კარგი თვით შეთანხმებული თეორია. ანუ არანაირი შინაგანი წინააღმდეგობრიობა სტანდარტულ მოდელს არ გააჩნია. ესე იგი ერთადერთი გვაკლდა ხიქსის ნაწილაკი. ხიქსი რო არ ყოფილიყო, ეგეთი წინააღმდეგობა იქნებოდა, მაშინ სტანდარტული მოდელი აქ უნდა დამთავრებულიყო სადღაც, ხიქსი რო არ ყოფილიყო. მაგრამ ხიქსმა დაასრულა სტანდარტული მოდელი. მორჩა, ის გახდა თვითშეთანხმებული თეორია და ეხლა ეს თეორია თავისთავად თეორიულად თვითშეთანხმებულია აი ამ მანძილებზეც კი. საერთოდ პრინციპში ფანტასტიკა არის რა, რომ ესე იგი გვაქვს თეორია, რომელმაც შეიძლება ამხელა დიაპაზონი დაფაროს თვითშეთანხმებულობის. ეხლა ამ კითხვაზე აქ რაიმე მოძლის თუ არა სტანდარტულ მოდელს, ერთადერთი პასუხი შეიძლება გასცეს ექსპერიმენტმა. ანუ თეორიულად არანაირი წინააღმდეგობა სტანდარტულ მოდელში არ არის. სტანდარტულ მოდელში არის ერთი ეგრეთ წოდებული, რომელსაც პრობლემას უძახიან, მაგრამ ეს პრობლემა არ არის სიამდვილეში. ანუ არის ესეთი უფრო ნატურალობის პრობლემა. ანუ საგმე იმაშია, რომ ჩვენ ადამიანებს და საერთოდ მეცნიერებს გაგვაჩნია რაღაც აქ ჩვენი ესეთი ასე ვთქვათ კონცეფციები ნატურალობასთან, ბუნებრიობასთან დაკავშირებით, ხო? ანუ არის რაღაცეები, რასაც ჩვენ თვლით რომ არის ბუნებრივი და რაღაცეები არის ნაკლებად ბუნებრივი. მაგრამ ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ ნაკლებად ბუნებრივი გამორიცხული არის, არ არის თვითშეთანხმებული. არამედ, ნუ ნაკლებად მოსალოდნელია თავით, ესე შეგიძლიათ განიხილოთ. ეხლა საერთოდ თეორიულ ფიზიკოს თქვენ თუ ეტყვით რომ არის ხიქსის ნაწილაკი, რომელსაც გააჩნია, ხო, ხიქსის ნაწილაკს გააჩნია სპინი 0 ხიქსისთვის. და ამ სპინ 0-ის მქონე ნაწილაკებს გააჩნიათ ესეთი თვისება, რომ კვანტური შესწორებების მიმართ ისინი არიან ძალიან სენსიტიურები. ხო? ანუ არსებობს კვანტური ფლუქტუაციები და ამ კვანტური ფლუქტუაციების მიმართ ესეთი ტიპის ნაწილაკები არიან ძალიან სენსიტიურები. ამიტომ თეორიული ფიზიკოსებში არის ესეთი რწმენა, და მაგას მეც ვიზიარებ, რომ სპინი 0-ის სკორე ნაწილაკი თუ სად რაღაცა ენერგიაზე გამოჩნდა, რაღაცა სკალაზე გამოჩნდა, ის არ შეიძლება მარტო გამოჩნდეს. იქ რაღაცა ფიზიკა უნდა იყოს, რომელიც მის მასას ასტაბილურებს. ამ კვანტური ფლუქტუაციების მიმართ მის მასის სენსიტიურობას სპობს. Ну, ამას ქვია ეგრეთ წოდებული აი ამ ფრაზას, ეხლა რაც მე ვთქვი, ამას ქვია ეგრეთ წოდებული იერარქიების პრობლემა. სიამდვილეში კიდევ ვიმეორებ, ეს პრობლემა არ არის, უბრალოდ რაღაც ესე შემოვიდა ტერმინი, ქვია იერარქიების პრობლემა. მაგრამ პრობლემა არ არის, ეს არის ეგრეთ წოდებული ნატურალობის საკითხი. ანუ ჩვენ ვთვლით რომ ის რომ ეს ხიქსის ნაწილაკის massa არის ასე ამდენად პატარა აი ამ მანძილებთან შედარებით, ამ მანძილების შებრუნებულთან შედარებით, ხო? ეს მეტყველებს იმაზე რომ აქ რაღაცა ახალი ფიზიკა უნდა იყოს, რომელიც ამ ხიქსის ნაწილაკს ასტაბილურებს აი ამ ენერგიებზე. Ну, ესეთი ფიზიკის რაღაცა მთელი რიგი კანდიდატები არსებობს, საერთოდ მთელი მიმართულებებია, სადაც ხალხი მუშაობს ფიზიკაზე. ჩვენი სტანდარტული მოდელის მიღმა. Ну, იქ არის იყვნენ რამ ძირთადად ორი მიმართულება იყო, ესეთი დიდი მიმართულება, ეს არის ეგრეთ წოდებული სუპერსიმეტრია და მეორე არის ეგრეთ წოდებული დამატებითი განზომილებები, ანუ დამატებითი განზომილების არსებობა აი ამ ენერგიებზე. ეხლა მაგ დეტალებში მე აღარ ჩაღრმავდები. და ეხლა გადავალ იმაზე თუ რა შევიტყვეთ აი ამ ერთი კვირის წინ დაახლოებით აი ამ ორი ექსპერიმენტისგან. ეხლა მე ვთქვი რომ ხიქსის ნაწილაკი იშლება ორ ფოტონში. მაშ მაგალი ერთ-ერთი დაშლის მოდა მას გააჩნია ორ ფოტონში. ანუ ეხლა საერთოდ ელემენტარული ნაწილაკების სამყაროში პროცესების აღწერის ძალიან კაი მეთოდი არსებობს პროცესების აღწერის ნახატების ენაზე. ამ ნახატებს ჩვენ ვეძახით ფეინმანის დიაგრამებს. ეს ნახატები შემოღებული იყო ფეინმანის მიერ, ეს მე-20 საუკუნის მეორე ნახევრის ერთ-ერთი უდესი მოაზროვნის მიერ. არა მარტო ფიზიკაში, საერთოდ როგორც მოაზროვნე იყო უნიკალური ადამიანი. და მან ფიზიკაში შემოიღო ეს ეგრეთ წოდებული დიაგრამები, რომელიც არის ფაქტიურად ნახატების ენაზე წარმოდგენა ფიზიკური პროცესების. სხვათაშორის მე ეს დიაგრამები ნამდვილ ნახატებშიც გადავიდა. მე შევხედრივა მხატვრებს ნიუ-იორკში, რომლებიც უბრალოდ ფეინმანის დიაგრამებს ხატავენ და მაგით გაითქვეს სახელი. საკმაოდ ლამაზად ხატავენ, რაღაც
იყენებენ რაღაც ასაფეთქებელ მოწყობილ ნივთიერებებს და ასე შემდეგ. არა, აბსოლუტურად არ ხუმრობ. ანუ ეს ფერმანის დიაგრამები იმდენად ლამაზი რაღაცაა, რომ ნამდვილი ხელოვნების ნიმუშია და შესაბამისად გადავიდა ნამდვილ ხატრობაში. ეხლა მინდა ავხსნა, მოკლედ რა არის ეს ფერმანის დიაგრამები, რა. ეხლა რა თქმა უნდა, მათემატიკურად მკაცრად და ასე არ გავაკეთებ ამას, მაგრამ ნუ შესაბამისად. ეს დიაგრამა ძალიან ესეთი ნათელი რაღაცაა. წარმოიდგინეთ ესეთი რამე. წარმოიდგინეთ, რომ დრო მიდის იქით. ანუ იქით მივდივარ დროში, ხო? ესე იგი, ეს არის დროითი ღერძი. Ну, აქ რაღაცა სივრცეა. Ну, რა თქმა უნდა, ხა ერთგანზომილები ამ შეხატავ. ესე იგი, ამ დროით ღერძის და რაღაცა პროცესი მინდა ახსნა, რომ მაგალითად მინდა ახსნა, რომ პროცესი სადაც ნაწილაკი იშლება ორ ნაწილაკში, ხო? Ну, მაგალითად ხიქსი იშლება ორ ფოტონში. Ну, როგორ ახსნა ამ პროცესს? ესე იგი, ну, ხიქსი რაღაცა ახსნა ესე რაღაც წყვეტილი ხაზით იქნება ხიქსის ანუ ხიქსი, ესე იგი, ეს არის ახსნა სიტუაციას, როცა ხიქსი აფე არ მოზდის და მე რაღაცა დროის მომენტში დაიშლება ორ ფოტონში. Ну, ესეთნაირად თქვა. Ну, ფოტონს დავწერ ტალღური ხაზებით. ესე იგი, გამას დავარქმევ ამ ფოტონს და ეს კიდე ხიქსია. Ну, აგარ მაგალითად ეს იქნება მარტივი უმარტივესი ფეინმანის დიაგრამა, რომელიც ახსნა ხიქსის დაშლას ორ ნაწილაკში, ორ ფოტონში. ეხლა რა თქმა უნდა, ეს არ ხდება რაღაცა დროის გარკვეულ მომენტში. ეს არის კვანტური პროცესი. ანუ ეს ნახატი არის მაქსიმალური მიახლოვება, როგორ შეიძლება ადამიანმა წარმოიდგინოს კვანტური პროცესი. უფრო რთული სიტუაცია შეიძლება ქონდეს. მაგალითად, სიტუაცია შეიძლება იყოს ესეთი, როდესაც ნაწილაკი შეიძლება პირდაპირ არ ურთიერთქმედებს ორ ფოტონთან. არამედ ურთიერთქმედებს რაღაცა შუალედური ну ჩვენ მაგას ვეძახით წერილის მინტანი შიკრიკი თუ რა ვიცი პოსტალიონი არა თლად აი მესენჯერი რა მოკლედ მესენჯერებს როგორ კურიერი ანუ ესე იგი წარმოიდგინეთ ესეთი რამე რა რომ წარმოიდგინეთ რომ აქ რაღაც ეგზოტიკური ნაწილაკი თქვა იქსი დავარქვათ მაგას ამ ეგზოტიკურ ნაწილაკს და ეს ეგზოტიკური ნაწილაკს გააჩნია თვითონ ამ ეგზოტიკურ ნაწილაკს გააჩნია ბმა რომელიღაც აი ამ კურიერთან, ამ მესენჯერებთან. ეს კურიერი შეიძლება იყოს მეორე ნაწილაკი და მოდით ამას დავარქვათ რაღაც Q. ხო? ესე იგი. მაგრამ წარმოიდგინეთ ესეთ რამე, რომ ეს Q, ეს ნაწილაკი სიტყვაზე, ხო? Ну, პრინციპში არ წარმოიდგინეთ არ გინდათ. მოკლედ არის ეს ორი ნაწილაკი რა. და ამავე დროს ეს ნაწილაკი Q ესე იგი X-ი ლაპარაკობს Q-სთან და Q ლაპარაკობს ფოტონთან. ანუ X-ი და ფოტონი პირდაპირ არ ლაპარაკობენ ერთმანეთთან, ხო? Ну, ადამიანებში შეიძლება ესე იყოს, ხო? თქვენ მეგობარი გყავთ და, ну, ის მეგობარი კიდევ ვიღაცას და მეგობრობს, მაგრამ თქვენ პირდაპირ იმ ადამიანთან არ მეგობრობთ. რა თქმა უნდა, ისე როგორც რეალურ ცხოვრებაში, თქვენ შეგიძლიათ გავლენა იქონიოთ თქვენი მეგობრის მეგობარზე, ხო? ზუსტად ასევე, ამ X ნაწილაკს შეუძლია გავლენა იქონიოს თავის მეგობრის მეგობარზე. და უფრო მეტიც დაიშალოს ამ მეგობარში. პროცესი როგორ მიდის? ფერმანის დიაგრამა ძალიან საინტერესოა, რომელიც ამ პროცესს აღწერს. როგორია პროცესი? მოდის ნაწილაკი X-ი. ეს ნაწილაკი X-ი რას აკეთებს? პირდაპირ არიშლება ქუში. ეხლა მაგას აღწერთ. მოკლედ დიაგრამას დავხატავ რა. Ну, დაახლოებით ესეთ რაღაცას დავხატავ. ესე იგი, ეს ქუ არის. აი აქ დარბის ქუ. და ეს გამები. ეხლა რა ხდება? მოკლედ, ესეთნაირად უნდა წარმოიდგინოთ ეს. რას ნიშნავს ეს ჩაკეტილი წერი? ეს ჩაკეტილი წერი არის პროცესი, რომელიც არის კვანტურ მექანიკური პროცესი, ანუ რეალურად არ ხდება, ხდება ვირტუალურად. ეხლა ეს არის ძალიან ღრმა კონცეფცია, ანუ კვანტური მექანიკა გვეუბნება, რომ აუცილებელი არ არის პროცესი მაინც და მაინც რეალურ დროში მიდიოდეს. ესე იგი, პროცესებს ჩვენზე შეიძლება ჰქონდეთ უდიდესი გავლენა იმის და მიუხედავად რეალურ დროში რომ სარხდებოდნენ ისინი, მაგრამ ხდებიან ეგრეთ წოდებულ წარმოსახვით დროში. ასეთ პროცესებს ჩვენ უძახით ვირტუალურ პროცესებს. ეხლა ის ფაქტი, რომ ეს პროცესი ვირტუალურია, სულაც არ ნიშნავს, რომ ეს პროცესი არარეალურია. ძალიან რეალურია პირიქით. ესე იგი, პირიქით, ამდენად რეალურია, რომ მეტი არ შეიძლება იყოს, იმიტომ რომ ამ ნაწილაკის დაშლას იწვევს ორ ნაწილაკში. მაგრამ აი ეს ხდება ამ მესენჯერის საშუალებით, ამ ინფორმაციის
აი ამ დაშლის პროცესი. ანუ ესე უნდა წარმოიდგინოთ, რომ რაღაცა დროის მომენტში წარმოიდგინოთ, თუ ეს X ნაწილაკი ცხოვრობდა, ну, кайხანი ცხოვრობდა. მე რაღაცა დროის მომენტში, მოდი ამას დავარქმევ ტედროს. ეს ტედრო ძალიან პირობითად. შეიძლება იყოს 5 საათი, დღის 5 საათზე. რა თქმა უნდა, მიკროსამყაროში პროცესები ძალიან სწრაფად ხდება, მაგრამ ну, ტეუდრის 5 საათზე ამ X ნაწილაკმა გადაწყვიტა, რომ კომუნიკაცია დაამყაროს აი ამ ქუებთან, მესენჯერებთან, ვირტუალურ დროში. ანუ რეალური დრო აღარ მიდის ამ დროს. ესე იგი, ეს თუ არის 5 საათი, მაგალითად. Ну, ძალიან უხეშად ხსნი ახლა მე ამას, ხო, გასაგებია, მაგრამ ну, იდეა ეგ არის. აი ეს პროცესი ხდება დროში, სადაც ჩვეულებრივი დამკვირვებისთვის დრო არ გადის. ანუ ეს მონაკვეთი ჩვეულებრივი დროიდან უნდა ამოიღოთ. ამ დრო ეგ აქ თუ 5 საათია, აქაც 5 საათია. ანუ აქაც 5 საათია. გასაგებია, ხო? ანუ ეს უბანი არის წარმოსახვითი დროით უბანი. ესე იგი, პროცესი მიდის, მაგრამ ეს არ არის დრო და პროცესი, რომელიც შეიძლება რეალურ დროში გაზომოთ. რეალურ დროში მარტო შეიძლება თქვენ გაზომოთ აი ამისი შედეგი. ეხლა საიდან ვიცით, რომ ეს ყველაფერი ზღაპარი არ არის? ხო? კითხვა. საიდან ვიცით? იქიდან ვიცით, რომ შეგვიძლია დავითვალოთ ეს პროცესები. არსებობს მათემატიკურად ერთად, ანუ მათემატიკურად ერთადერთი გზა, როგორ შეიძლება ეს პროცესები დაითვალოთ თვით შეთანხმებულად და მე რასაც მიიღებთ იქიდან დათვლის პასუხს, ის შეადაროთ ექსპერიმენტს. და შედარება ექსპერიმენტთან არის რაღაცა, ну, სასწაული. ესე იგი, სიზუსტე არის რაღაცა ფანტასტიკური. აღარც კი მახსოვს ახლა რომელ დეციმილებში გადავიდა უკვე. მაგალითად, კვანტური ელექტროდინამიკის შემთხვევაში ეს სიზუსტე არის ფანტასტიკური. არო, ჩვენ ვიცით, სრული კონფიდენცია გაგვაჩნია, რომ ეს ყველაფერი არის რეალური. და ეს არ არის რაღაცა ზღაპრები, რომ ეგეუნებით, რომ ახლა ამ მომენტში უცებ გადახტა რაღაც რეალურ დრო, არ არის წარმოსახვით დროში, იქ რაღაცა მოხდა, მე დაბრუნდა უკან, არა. ეს ყველაფერი ძალიან მკაცრ წესებს აკმაყოფილებს. ხო? მაგრამ, ну, ფიზიკა ეს არის. ანუ რაღაცნაირად პროცესები ხდება რეალურ დროში და იშლება, ისა, შესაბამისად, ეს X ნაწილაკი გადავიდა დაიშალა ორ ფოტონში. მიუხედავად იმისა, რომ მას პირდაპირი კავშირი ფოტონთან არ ქონდა. ესე იგი, ამ პროცესში, მაგალითად, დამკვირვებელი, ხო? იმ შუალედურ ნაწილაკებს ვერ დააკვირდება. თქვენ მარტო დააკვირდებით ესეთ რამეს, რომ ამაჩქარებელში შეუშვით X-ი და იქიდან ორი გამა დაიბადა. მორჩა. კარგი, გასაგებია, ხო, ფენმანის დიაგრამები ესე მუშაობს. ეხლა ექსპერიმენტულ მონაცემზე რო გადავიდეთ, რა აი ორი ექსპერიმენტი, ელეჩის ორმა ექსპერიმენტმა, ეს არის ატლასი და CMS-ი. ორივემ დაინახა მინიშნება ერთეგივე მოვლენაზე. ეს მინიშნება მდგომარეობს შემდეგში. დაახლოებით ერთმა ექსპერიმენტმა ატლასმა დაახლოებით 14 ესეთი ხტომილება დააფიქსირა, და ძალიან ბევრია სხვა შორის. და მეორემ CMS-მა გონი 10 თუ რაღაც ეგეთი. ანუ ორივე ექსპერიმენტი ხედავს ერთეგივე რაღაცას. რას ხედავენ? რომ არის რაღაცა ნაწილაკი დაახლოებით მასით, მასა აქ დაახლოებით 750 გიგაელექტრონვოლტი. გიგაელექტრონვოლტი რა არის? 1 გიგაელექტრონვოლტი ასე შეიძლება წარმოიდგინოთ. 1 გიგაელექტრონვოლტი მასა, ეს არის 1 პროტონის მასა. ანუ პროტონის მასას აღემატება 750-ჯერ. ესე იგი, 750 პროტონი ერთად რო დავდო, აი მათი სრული ენერგია რაც იქნებოდა, ის არის აი ამ ნაწილაკის მასა. ხო? ესე იგი, არსებობს რაღაცა ნაწილაკი, რომლის მასაც არის დაახლოებით 750 პროტონის მასის ხელა, ძალიან ძიმეა და იშლება ორ ფოტონში. ზუსტად ისევე როგორც X-ის ნაწილაკი. ანუ ესე იგი, ეს ნაწილაკი, მოდი მე ამას X დავარქმევ. ესეთი დიაგრამაა, რაღაცა ხდება და ორ ფოტონში იშლება. ანუ რა თქმა უნდა, ეს ნაწილაკი არასტაბილურია. და საკმაოდ სწრაფად იშლება. ეხლა საერთოდ ნაწილაკებს აქვთ ესეთი მახასიათებელი, რომელსაც ჩვენ უძახით სიგანეს, ხანდახან უძახიან სიგანეს. ანუ ეს არის შებრუნებული სიცოცხლის დრო, უხეშად რო ვთქვათ რა. ესე იგი, მისი შებრუნებული სიცოცხლის დრო, თუ ნაწილაკი დიდხანს ცხოვრობს, შებრუნებული სიცოცხლის დრო პატარაა, გასაგებია, ხო? ესე იგი, თუ დრო T არის,
შებრუნებული სიცოცხლის დრო, ერთი გაყოფილი ტაუზე, ხო? პატარა, ესე იგი, თუ ნაზელაკი უსასრულოდ ცხოვრობს, მაშინ ეს შებრუნებული სიდიდე უბრალოდ ნულია, ხო? შესაბამისად, თუ ნაზელაკი სტრაფად იშლება, შებრუნებული სიცოცხლის დრო, ვინაიდან დრო შესაბამის მოკლეა, ფართოვდება, ხო? ეხლა ნაწილაკს შეგიძლია თქვენ უწოდოთ ნაწილაკი, ნუ ამას ხანდახან აღნიშნავენ გამათიც, გამა, ქვია. ნაწილაკს თქვენ შეგიძლია დაარქვათ ნაწილაკი, თუ მისი მასა გამრავლებული სიცოცხლის დროზე 1 მეტი, ანუ ეს მეტი, ანუ ესე იგი ნაწილაკის მასა, ნაწილაკის სიგანე, ანუ ეს ეს როგორც ეს უნდა იყოს ნაკლები 1-ზე. Ну, გარკვეულ ერთეულებში ხა აღარ გამოვეკიდები ერთეულს. ეხლა თუ ნაწილაკი უფრო ნაკლებ დროს ცხოვრობს, ვიდრე მისი შებრუნებული მასა, ის ნაწილაკი აღარ არის. იმას ვეღარ ილაპარაკებ ნაწილაკი. ეს იგივეა, რომ ეხლა მე რო ვთქვა, რომ რაღაცა უცებ ტალღა შევქმენ და გაუშხელ და დაიშალა, ხო? ის არ არის სტაბილური ნაწილაკი. ხო? ესე იგი, ნაწილაკი რო აკმაყოფილებდეს აი ამ თვისებას, ну, ეს უნდა იყოს 1-ზე პატარა. ეხლა აი ეს ნაწილაკი რასაც დააგვირდნენ, ეს რა თქმა უნდა 1-ზე პატარა, მაგრამ საკმაოდ ახლოს არის ერთმანეთთან. დაახლოებით 45 გევი აქვს სიგანე. ესე იგი, რას ხედავთ? ეხლა სტატისტიკა ამ გადახრის არის თქვენ იცით რომ სტატისტიკურად საერთოდ რა მოვლენის ანალიზის დროს იყენებენ სიგმას სტანდარტულ გადახრას, ხო? ეს სტანდარტული გადახრა გარკვეული მოვლენია. ანუ სტანდარტული გადახრა თქვენ გეუბნებათ არის რაღაცა მოვლენა, ხო, რომელსაც სტატისტიკურად თითქოს უნდა იყოს რაღაცა საშუალო და აკვირდებით რომ საშუალოდან გადახრა. ანუ როდესაც ხდება ახალი ფენომენის აღმოჩენა ფიზიკაში, ხო, ანუ ექსპერიმენტში, ეს სტანდარტული გადახრების უნდა იყოს ბევრი, ხო? Ну, როგორც ესე აღმოჩენა ითვლება, ну, აღმოჩენა, უკვე აღმოჩენა ითვლება თუ ხუთი სტანდარტული გადახრაა. ეს ხუთი სტანდარტული გადახრა ეს უკვე ნიშნავს, რომ თითქმის ეჭვგარეშია, რომ ეს აღმოჩენაა. ამ შემთხვევაში სტანდარტული გადახრა არ არის მაგდენი, არის დაახლოებით 3, რაც უკვე ძალიან საკმაოდ დიდია. ის კომბინირებული სტანდარტული გადახრა, ეს სიგმა არის დაახლოებით 3 სიგმა, ორი ექსპერიმენტიდან გამომდინარე. ანუ ფაქტურად ძალიან ძლიერი მინიშნება არ არის. ორივე ექსპერიმენტი ხედავს ერთეგი მოვლენას, აი ამ რაღაცა ახალი ნაწილაკის, რომელიც გავს ხიქს, მაგრამ ხიქსი არ არის. იმიტომ რომ ისიც ორ ფოტონში იშლება ხიქსივით. ხიქსი არ არის, იმიტომ რომ მას სხვა დაშლის არხები დაფიქსირებული არ არის. ანუ არ ჩანს რომ სხვა რამეში იშლებოდეს და ესე თვისებები გააჩნია. ეხლა რა თქმა უნდა, კითხვა არის, რას გვეუბნება ეს აღმოჩენა? ანუ ვისთან აქვს საქმე? რა ნაწილაკთან აქვს საქმე? ეხლა იქ რა მოხდა, რომ როგორც კი ეს ექსპერიმენტი გამოცხადდა, ეს შედეგები გამოცხადდა, სემინარი იყო, თეორიულმა სტატიებმა დაიწყეს, პირველივე საათში დაიდო სტატიები არქივზე. ანუ დღემდე აღარ მახსოვს, გონი გადააჯარა, არ ის მე მგონი 200 სტატია უკვე დაწერილი ამ ერთ კვირაში. ყველა თეორეტიკოსი თავისი ახსნა აქვს ამ მოვლენის. რა თქმა უნდა, ეს ახსნები ხანდახან მეორდება, ზოგიერთი რაღაცა უფრო აუმჯობესებს. Ну, ეს ახსნები თითქმის ყველა ფანტაზიის ყველა სფერო მოიცვა, ოღონდ მეცნიერულად, რა თქმა უნდა. Ну, დაწყებული ყველაფრიდან, დამატებითი განზომილებების ჩათვლით, ახალი ეგზოტიკური ურთიერთქმედების ჩათვლით, რაღაცა ძლიერი ურთიერთქმედების ტიპის ახალი ურთიერთქმედების ჩათვლით და ასე შემდეგ. ეხლა მე არ ამგონია რომ ამ სემინარში რაიმე აზრი კონდეს ამ იდეების მიმოხილვას, იმიტომ რომ ну ბოლომდე ჩამოყალიბებული არც ერთი ეს იდეა არ არის, მაგრამ ორი ასპექტია, რაც ამ ნაწილაკს გააჩნია უცნაურობა. უცნაურობა ისევ ის არის, ესე იგი შემდეგში გვგომარეობს რომ მას ის ურთიერთქმედებს ფოტონებთან, მაგრამ თითქოს არ ჩანს, რომ ურთიერთქმედებდეს ჩოულებრივ სტანდარტული მოდელის მატერიასთან. ანუ ხიქსისგან განსხვავება ეგ არის, რომ ჩოულები სტანდარტული მოდელის მატერიასთან პირდაპირ ურთიერთქმედება არ გააჩნია. მაგალითად, კვარკებთან არ აქვს ურთიერთქმედება პირდაპირ. საიდან ვიცით ეგ? იმიტომ რომ კვარკებთან რო ქონდეს ურთიერთქმედება, მაშინ კვარკებშიც დაიშლებოდა. ესე იგი, კვარკებთან შეიძლება აქვს და ძალიან დათრგუნულია ეს ურთიერთობა, ან საერთოდ არ აქვს. ანუ ამისი კვარკებში დაშლას დაკვირვებას არაჩვენებს, რომ კვარკებში იშლება. ასევე რაღაცა არ იშლება ჯეტებში და ასე შემდეგ. ანუ რაღაცნაირად ძალიან ისეთი ეგზოტიკური ნაწილაკს გავს, რომელიც ლაბარაკოს ფოტონებთან
შეიძლება ლაპარაკოს გლუონებთანაც, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, რაღაცნაირად უნდა ილაპარაკოს სტანდარტულ მოდელთან, იმიტომ რომ პროტონების დაჯახების შედეგად არის შექმნილი, დაბადებული. ესე იგი, ანუ პროტონების დაჯახების შედეგად იბადება. ესე იგი, ლაპარაკობს გლუონებთან ან ფოტონებთან. Ну, ესეთი ვერსიებიც იყო მარტო ფოტონებთან ასე შემდეგ. Да, შესაბამისად ასეთნაირად იშლება. მაგრამ ასევე საინტერესო ის არის, რომ ძალიან ისა სიცოცხლის ხანგრძლივობა აქვს ძალიან მოკლე. ანუ ესე იგი ძალიან ჩვენ ესეთ ნაწილაკებს, რომლებიც არასტაბილურებია, უძახით რეზონანსებს და საკმაოდ ფართო რეზონანსია. ეხლა ეს ფართო რეზონანსი მიუთითებს იქითკენ, რომ და ეს ალბათ რაღაცნაირად გამოკრისტალდა აი ამ მონაცემებიდან, რომ ის გვაქვს ურთიერთობა გვაქვს, საქმე გვაქვს რაღაცა ახალ, მაგრამ ძლიერ ურთიერთქმედებასთან. ანუ რაღაცნაირად ძლიერი ურთიერთქმედება უნდა იყოს. ეს ვერ იქნება ურთიერთქმედება, რომელიც ძალიან სუსტია და ესეთი. იმიტომ რომ ესეთი ტიპის ეფექტურ დაშლას იწვევს, ძალიან მოკლე სიცოცხლის ხანგრძლივობით. ანუ დასმა ის არის, რომ თუ ეს ახლა რა თქმა უნდა, ახლა 20-ა საჭირო, იმიტომ რომ სტატისტიკურად უნდა დამუშავდეს. შემდეგი გამოცხადება იქნება ალბათ დაახლოებით 6 თვის მერე. 6 თვის მერე გავიგებთ. ეს დაკვირვება მართლაც გაღრმავდება თუ შეიძლება გაქრეს. არ მგონია რა სპატარა ალბათობა, მაგრამ ნუ შეიძლება გაქრეს, ანუ გაიწოვოს ასე ვთქვათ, სტატისტიკური დამუშავებით, პროვენტი მონაცემებით. მაგრამ თუ ეს ანუ ასე ვთქვათ, ამაზე ვიმუშავებ, ამ ჰიპოთეზაზე ვიმუშავებთ, რომ ამას ვაკვირდებით, ესე იგი კავშირი გვაქვს რაღაცა ახალ ტიპის ურთიერთქმედებასთან. მაგრამ ამავე დროს ეს ურთიერთქმედება არ არის სუსტი, ანუ ძლიერი ურთიერთქმედებაა. ძლიერში არ გვაქვს ბირთვულ ურთიერთქმედებას, ანუ ბირთვული ტიპი შეიძლება იყოს, შეიძლება გრავიტაციული იყოს. ანუ რაც არის, ვერ იქნება სუსტი ურთიერთქმედება. თითქოს ესეთი რაღაცა ჩანს. აი დღესდღეობით ამ ანალიზიდან გამომდინარე, რაც ხალხმა ჩაატარა, ესეთი რაღაცა გამოკრისტალდა. Ну, რა თქმა უნდა, ეს არის პირველი მინიშნება სტანდარტული მოდელის გარე ფიზიკის, ბოლო, ну, რა სტანდარტული მოდელი შეიქმნა. Ანუ ფაქტორად 50 წელია დაახლოებით უკვე, ხო? ესე იგი, პირველი პირდაპირ ექსპერიმენტული მინიშნება ესეთი სეროზული, როდესაც ორი დიდი ექსპერიმენტი ერთეგეს ხედავს, სტანდარტული მოდელის მიღმა ფიზიკის. და რა თქმა უნდა, ამის გამო, ну, გასაგებიც არის მთელი საზოგადოების უდიდესი დაინტერესება. ის მომენტის, რომ ძალიან გავს ხიქსის ნაწილაკს, მაგრამ ხიქსი არ არის. ანუ რაღაცნაირად ხიქსის ბიძაშვილია. ესეთი სტატიებიც იყო. ანუ შეიძლება იყოს ხიქსის რეზონანსი შემდეგი, ან შეიძლება იყოს მაგალითად ხიქსის კოპია, რომელიც დამატებით განზომილებებში დადის და ასე შემდეგ. მოკლედ მთელი რიგი ტიპის ახალი იდეები არის. მაგრამ თავისთავად ის ფაქტი, რომ ეს არსებობს, ეს არის უაღრესად საინტერესო. და ну, ახლა ნებისმიერ ფიზიკოს, თეორეტიკოს, ექსპერიმენტატორსაც ასევე საკმაოდ საინტერესო ასპარეზი აქვს, რომ თავისი იდეები წამოაყენოს და შემდეგ უახლოეს მომავალში ეს იდეები ექსპერიმენტულად შემოწმებს. ანუ რაღაცნაირად ახალი ეპოქა იწყება ელემენტარული ნაწილაკების ფიზიკაში. ეს ასე ვთქვათ, უდავოა, იმიტომ რომ როგორც ვთქვი, პირველი მინიშნება სტანდარტული მოდელის მიღმა ფიზიკაზე. ახანდეს ხათოჯი სტანდარტული მოდელის ლაგრანჟიანი, ჩვენ ფიზიკისა ელემენტარული ნაწილაკების ფიზიკოსები თეორიებს გვიყვარს ესეთ ეგრეთ წოდებული ლაგრანჟიანის ენაზე წერა. ეს ლაგრანჟიანი არის ასე ვთქვათ იდენტობა თეორიის. და სტანდარტული მოდელის ლაგრანჟიანი არის საკმაოდ კომპაქტური. საერთოდ ესეთი შედარებაც კი არის, რომ პერანგზე უნდა დაეტიოს და ეტევა. ანუ სტანდარტული მოდელის ლაგრანჟიანი შეგვიძლია დაწეროთ პერანგზეს. ძალიან ლამაზი ლაგრანჟიანია სხვა შორის. Ну, ეხლა მთლიანად არ დავწერ, მაგრამ აი თქვათ დაუშვათ, ну, თქვათ ესეთი ტიპის ურთიერთქმედებები და ასე შემდეგ. ძალიან ლამაზი ლაგრანჟიანია თავისთავად და ძალიან კომპაქტური. და ეხლა გასაგებია, რომ ამ მონაცემისგან ეს ლაგრანჟიანი უნდა გაფართოვდეს. რაღაც ახალი ნაწილაკი უნდა დაემატოს და ახალი ურთიერთქმედება. ამიტომ მოკლედ, სანამ ვიღაცას უნდა რომ ბიზნესი გააკეთოს, რომ ეს დახატოს პერანგზე, ესე იგი 6 თვე აქვს, რომ ჯერ კიდე ეს დახატოს პერანგზე. მე გაფართოება მოუწევს. კარგი, დამით დავამთავრო და თუ კითხებია რამე, ისა, მაგვია, უპასუხებ. Mm.
მაინტერესებდა აი სუ ბოლოს რო დაწერეთ ლამაზი, აი ეს რა არის უფრო დაწვრილებით. ეს არის ეს ასო სიმბოლო ფსი, რომელიც არის, ნუ ბერძნული ისა. საერთოდ ხშირად ბერძნულ სიმბოლებს ვიყენებთ ფიზიკაში. ეს არის ფერმიონებისთვის. როგორც ეს ფერმიონულ ველს ესე აღნიშნავენ. ეს. Ну, ეს ფერმიონული ველი არის ჩემ შემთხვევაში ყველა ის, ეს შეიძლება იყოს ზედა ქვედა კვარკი, CS კვარკი და ასე შემდეგ. ანუ კომპაქტური შემოკლებაა აი კვარკული ველების და ლეპტონური ველების აღსაწერად. ხო? ანუ ესე იგი ფაქტურად ეს რა არის? ეს აჯამვა ხდება ყველა ფერმიონით. ეს სიმბოლო D, ეს კოვარიანტული წარმოებულია, ეგრეთ წოდებული. Ну, ეს არის ნამრავლია ორი რაღაცის და так ასევე მოკლედ მაგრამ ეს ფერმიონული ველები ანუ ეს ფსი აღნიშნავს კვარკებს და ლეპტონებს ესა ლაგრანჟიანი კომპაქტურია საკმაოდ ანუ მართლა ეტევა ეს შეიძლება იმას პერანგზე დაეტიოს ძალიან ძალიან თავისუფლად საერთოდ ყველაზე კომპაქტური ლაგრანჟიანი არის ეინშტაინის გრავიტაციის, იმიტომ რომ ის საერთოდ ერთის წევრის შეგვიძლია დაწეროთ. ანუ ესეთ თვითონ ლაგრანჟიანი ესეთ დაერ შეგვიძლია დაწეროთ. ერთადერთი წევრია, რომელსაც არ შეძახით, ანუ სიმრუდე, სივრცის. Да. დიდი მადლობა ლექციისათვის. ასე შეკითხვა მაქვს, თქვენ თქვით რომ ვაკუუმი არის შევსებული ჰექსის ნაწილაკებით. ანუ კი, მე გიარფლი ფაქტია, რომ შევსებულია. და აი მაინტერესებს თვითონ ნაწილაკებს შორის რა არის, ანუ სივრცე რითია, თუ არაფერი არ არის მათ შორის. ხო, ძალიან კაი კითხვაა. კითხვა მდგომარეობს შემდეგში. კითხვა იყოს შემდეგი, რომ თუ არისო ესეთი ვაკუუმი და ეს ვაკუუმი თუ შევსებულია ჰექსის ნაწილაკებით. ნაწილაკებს შორის რა არის? არსებობს თუ არა სივრცე? საქმე იმაშია, რომ ჰიგსის ნაწილაკები ეს კვანტური ნაწილაკებია. და კვანტურ მექანიკაში, ესე იგი, კლასიკურ ფიზიკაში ნაწილაკი, ან საერთოდ ლიტერატურულად, ჩვენ რასაც უძახით ნაწილაკს, ეს რა არის? Ну, რაღაც არის, რასაც პატარა განზომილება აქვს, ხო? Ну, წერტილოვანია რაღაც გაგებით, ხო? ტყუიასავითა, ну, და პატარა. ეს არის ეგრეთ წოდებული კლასიკური ნაწილაკი. ანუ კლასიკური ნაწილაკს ეს არის მას გააჩნია ძალიან მკვეთრი მდებარეობა და სიჩქარე ყოველ დროის მომენტში. ანუ კლასიკურ ნაწილაკს მე შეგიძლიათ გითხრათ თუ ეს თუ ნაწილაკი არის, ეხლა ამ მომენტში არის აქ, მე რა იქნება აქ და ასე შემდეგ, ხო? ხა კვანტურ მექანიკაში ნაწილაკი ის რაც ჩვენ კლასიკურად ნაწილაკი გონია, კვანტურ მექანიკაში მას გააჩნია ეგრეთ წოდებული ტალღური ბუნება. ანუ ეს რას ნიშნავს, რომ ნაწილაკი არ არის ლოკალიზირებული, არის გამფენილი. იმის მიხედვით, რაც უფრო ნელა მოძრაობს ნაწილაკი, ანუ რაც უფრო ნაკლები აქვს იმპულსი, მით უფრო განფენილია. თუ ნაწილაკს გააჩნია ნულოვანი იმპულსი, მაშინ მისი ლოკალიზაცია ერთად წერტილს საერთოდ შეუძლებელია. ანუ ის ყველგან არის. გამიგეთ, ხო? ანუ ეს არის ეგრეთ წოდებული კვანტური მექანიკის ამოსავალი პრინციპი, რომელიც არის განუზღვრელობის პრინციპი. ანუ განუზღვრელობის პრინციპი გვეუბნება, რომ არსებობს ფუნდამენტური განუზღვრელობა კოორდინატის გაზომვაში და იმპულსის გაზომვაში. და ეს ფუნდამენტური განუზღვრელობა არის შემოსაზღვრული. ანუ თუ მე ესე იგი მინიმიზაციას უკეთებს, მინიმუმს, ესე იგი მინიმუმს უკეთებს, რაღაცა ის არის. ო ერთიანი შეგვიძლია ავიღოთ ამ ერთეულებში, სადაც მე მუშაობ. ისე საერთოდ ის არის, რა ქვია, პლანკის კონსტანტაა ესეთი ერთეული, ხო? ანუ ის გეუბნებათ, რომ თუ მე ძალიან კარგად გავზომე კოორდინატი, მაშინ იმპულსი საერთოდ არ ვიცი რა არის და თუ იმპულსი კარგად გავზომე, კოორდინატი არ ვიცი რა არის. და აი ამ ჰიგსის ნაწილაკებს, რომლებიც ვაკუუმში არიან, მათ იმპულსი გააჩნიათ 0. შესაბამისად, ისინი არიან ყველგან. ანუ ერთი ნაწილაკი ლოკალიზირებული კი არ არის, არამედ გამფენილია მთლიანად. შესაბამისად, ეს ნაწილაკები ესე შეგვიძლია წარმოიდგინოთ, ესე არის როგორც ტალღები, რომლებიც ერთმანეთზე ზედდებულია. ანუ მათ შორის არაფერი არ არის. ეს არის აი ციგნის ფურცლები რო ჩალაგებული რო წარმოიდგინოთ ძალიან ესე კომპაქტურად. ესე ანუ არანაირი სივრცე მათ შორის არ არის. ესენი არიან ნულოვანი იმპულსის მქონე ნაწილაკები. შესაბამისად მათი განუზღვრელობა კვანტური განუზღვრელობის თანახმად ისინი მთელ სივრცეს თანაბრად ავსებენ, თითოეული ნაწილაკი. თითოეული. შესაბამისად უბრალოდ ზედდება ხდება. ანუ აი ამ სურათიდან კვანტურ მექანიკაში რაღაცნაირად ესეთ სურათზე უნდა გადავიდეთ რა. აი სურათი ესეთია. ანუ ესეთი ზღვა არის აი ამ ნაწილაკის ერთმანეთზე ზედდებული. Да.
ის მე ვაკითხა. Yeah. პლანკის სიგრძეზე რო თქვით 10 - 33 ხარისხის უკან ვერ ვიხედებით, ანუ გრავიტაცია გასაგებია, მაგრამ რატომ კონკრეტულად ხო ვერ გეტყვით? ხო, ვერ ვიხედებით, იმიტომ რომ ესე იგი მოგლეთ, კითხვა არის ესეთი, რომ მე ვთქვი, რომ პლანკის სიგრძე არსებობს, რომელიც არის 10 ხარისხად - 33 სანტიმეტრი მეტკი. და ეს სიგრძე არის სამყაროს უმოკლესი მანძილი. უმოკლესი რა გაგებით? აბსოლუტური გაგებით. ანუ რას ნიშნავს, რომ აი რამდენადაც არ უნდა განვითარდეს ჩვენი ცივილიზაცია? ხო, წარმოიდგინეთ, რომ ხვალ გავითარდეს ისე, რომ ძალიან დიდი დაფინანსება მივიღეთ და შეგვიძლია ავაშენოთ ძალიან დიდი ამაჩქარებელი, ხო? გალაქტიკის ხელა ამაჩქარებელი, წარმოიდგინეთ. ესე გალაქტიკის ხელა ამაჩქარებელზე ავაჩქაროთ პროტონები, ერთმანეთს დავაჯახოთ ან ელექტრონები ან სხვა რაღაცა. შევძლებ თუ არა ჩავიხედოთ უფრო მოკლე მანძილებზე. ანუ შემიძლია მე გავაკეთო თუ არა მიკროსკოპი, რომელიც ჩამახედებს პლანკის მასის მიღმა. ხო, კითხვა ეს არის. პასუხი არის არა. რა არის ამის მიზეზი? ამის მიზეზი არის ორი რაღაცა. ეს არის გრავიტაცია და კვანტური მექანიკა. ესე ეხლა რა არის? კვანტური მექანიკა გეუბნებათ თქვენ, რომ თქვენ თუ გინდათ რომ ჩაიხედოთ მოკლე მანძილებზე, უნდა გადაიხადოთ ენერგეტიკული საფასური. ანუ მე თუ მინდა ჩავიხედო, მაგალითად გავაკეთო მიკროსკოპი, ხო, რომელიც ჩამახედებს რაღაცა L მანძილზე. წარმოვიდგინოთ რა? ხო? ანუ თვალით ჩავხედო ამ L მანძილს. აუცილებლად ჭირდება ენერგია, რომელიც იქნება ეს H ბარი პლანკის მუდმივა გაყოფილი L-ზე. ანუ რა ხდება უყურეთ? თუ მოკლე მანძილზე გინდა ჩაიხედო, მეტი ენერგია უნდა დახარჯო. გასაგებია, ხო? ესე იგი, სულ უფრო და უფრო მძლავრი ისა მაღალ ენერგეტიკული ფოტონები მიჭირდება ან ასე შემდეგ. ამ აქედან გამოსავალი არ არსებობს. ანუ კვანტური მექანიკა მეუბნება, რომ ყველაფერში უნდა გადავიხადოთ საფასური ენერგეტიკული. სადღაც გინდა ჩაიხედო, ინფორმაცია მოიპოვო, ენერგეტიკული საფასურია გადასახდელი. კი ბატონო. ეხლა მარტო კვანტური მექანიკა რო იყოს, მაშინ პრობლემა მაინც არ იქნებოდა, იმიტომ რომ ჩვენ შეგვიძლია გვეთქვა, რომ ჩვენი ცივილიზაცია განვითარდება სულ უფრო და უფრო, შევძლებთ, რომ გავაკეთოთ ამაჩქარებლები სულ უფრო და უფრო მაღალი ენერგიის და შესაბამისად ჩავიხედოთ სულ უფრო და უფრო პატარა მანძილებზე. სხვა შორის, LHC-ა მაგის მაგალითია, ხო? LHC რატო გვაძლევს საშუალებას ეს ადრონული ამაჩქარებელი, რომ ჩავიხედოთ 10 ხარისხად 17 სანტიმეტრის მანძილებზე? იმიტომ რომ პროტონები ძალიან ენერგეტიკულია. ანუ 30 კილომეტრის რადიუსი ამაჩქარებელია, ის არის 30 კილომეტრის ზომის ამაჩქარებელია. სადაც პროტონებს ვაჩქარებთ, მე ერთმანეთზე ვაჯახებთ, ხო? ესე იგი დიდია, ძიმეა, ენერგეტიკულად ძვირია და ასევე ფინანსურად ძვირია, მაგრამ თუ ცივილიზაცია განვითარდა, სულ უფრო და უფრო დიდი შეიძლება ავაშენოთ, ახალი მეთოდები მოიგონოთ და ნუ დიდი ენერგიებს მივახცეთ. მაგრამ არის მეორე შემოსაზღვრა. მეორე შემოსაზღვრა ეს არის გრავიტაცია. გრავიტაცია გვეუბნება, რომ ნებისმიერი ენერგია გრავიტირებს. ანუ თქვენ როგორც კი რაღაცა ენერგიას ლოკალიზაციას გაუკეთებთ, ხო? ეს ენერგია გრავიტირებს. ქმნის გრავიტაციულ ველს. მაგალითად, რაღაცა ენერგიას გაუკეთეთ ლოკალიზაცია, ვთქვათ, რაღაცა ირაოდენობის ენერგიას. ამ ირაოდენობის ენერგიას ავტომატურად გრავიტაციაში გააჩნია რადიუსი, რომელსაც ქვია ეგრეთ წოდებული შვარცშილდის რადიუსი, რომელიც გეუბნება, რომ თუ ამ ენერგიას ლოკალიზაცია გაუკეთეთ შვარცშილდის რადიუსის შიგნით, მაშინ ეს ობიექტი გადაიქცევა შავ ხვრელად. ამის მერე თუ ეცდებით, რომ კიდევ უფრო ლოკალიზაცია გაუკეთოთ, ეს შავ ხვრელი გაიზრდება. იმის მაგერად, რომ შეიკუმშოს. ესე იგი, წარმოიდგინეთ ახლა, რომ არის ვიღაცა ექსპერიმენტატორი, რომელსაც აქვს ძალიან ბევრი ფული და ძალიან განვითარებული ტექნოლოგიები. ცივილიზაცია არის ძალიან განვითარებული და ამ ექსპერიმენტატორმა გადაწყვიტა შექმნას მიკროსკოპი, რომელიც ჩაახედებს პლანკის მასის მიღმა. რა მოუვა? ამ მიკროსკოპში იმდენი ენერგია უნდა დააბანდოს, რომ ეს მიკროსკოპი გადაიქცევა შავ ხვრელად. გასაგებია, ხო? ანუ ეს არის აბსოლუტური ზღვარი. და აქედან გამოსავალია, თუ ჩვენი წარმოდგენები ბუნებაზე სწორია და ალბათ ეხლა იმის შანსი რომ ეს
ეს ამდენი დაგროვილი ცოდნა თუ ექსპერიმენტული და თეორიული ტყუილი იყოს ძალიან პატარა, მაშინ ეს არის პრინციპული პრობლემა. ანუ არ აქვს მნიშვნელობა, რამდენად ცივილიზაცია, რამდენად განვითარებულია, არაფერს არ აქვს მნიშვნელობა. ეს აბსოლუტური ზღვარია. ამის იქით ვერ შეიძლება. მანძილი როგორ, ნუ მანძილი შეიძლება განსაზღვრო მათემატიკურად, მაგრამ იმ მანძილს ვერ გააკეთებ ექსპერიმენტს, რომელიც პრობირებას გაუკეთებს იმ მანძილს. პრობლემას რატო ქნის? პრობლემას ქნის ხომე გაუგებრობა, ხო? ანუ საერთოდ პრობლემა და დისკომფორტი მეცნიერს ექმნება, როდესაც გაუგებრობაში, ანუ რაღაცები არის და ერთმანეთთან არ წინააღმდეგობაში მოდის. აქ წინააღმდეგობაში არაფერი არ მოდის ერთმანეთთან. ანუ ეს სრულიად შეთანხმებულია ყველაფერი, რაც მეთქვი. ის რომ კვანტური მექანიკა გეუბნებათ, რომ ენერგია ღირს, ისა მანძილი და ენერგია ურთიერთშებრუნებულია და ესე იგი თუ პატარა მანძილი გინდა, თუნდაც დიდი ენერგია დახარჯოთ, ეს და პლუს გრავიტაცია უბრალოდ გეუბნებათ, რომ ეს მიკროსკოპი გადაიქნება შავხვრელად. ანუ ესე იგი არანაირი არათვის შეთანხმებულობა აქ არ არის. ეხლა რა თქმა უნდა, ადამიანს, რომელიც აზროვნებს კლასიკურად, შეიძლება დისკომფორტი შეექმნას. თქვას რომ რას ნიშნავს ეს, როგორ მანძილი არ არის, რას ნიშნავს, მაგრამ ესე ვერ იტყვით, რომ მანძილი არ არის, უბრალოდ ეს იმას კი არ ნიშნავს, მაგალითად, ეს მტკიცებულება. ესე არ უნდა გაიგოთ, რომ უბრალოდ ბუნებაში არსებობს უმოკლესი მანძილი და მაგალითად მანძილი დაკვანტულია, ვთქვათ, ან დისკრეტულია, ხო? ეგრე არ უნდა გაიგოთ. აქ მანძილი არ არის დისკრეტული, ეს უბრალოდ ლაპარაკი არის ექსპერიმენტულად დაკვირვებადობაზე ამ მანძილის. პრობლემები იქნება ხოლმე, როდესაც ხალხი ამას უგულებელყოფს. და წერენ სტატიებს, სადაც ისე რომ ეს არიციან და მე იმ სტატიებში იმისთან რაღაცებს ღებულობენ, რომ ფანტასტიკას. პრობლემები მანდ არის ხოლმე. თავიდან უნდა მეკითხა, რა მოხდებოდა კაზიმირის ექსპერიმენტს თუ ჩავატარებდით პლანკის მანძილებზე, მაგრამ შეგვიძლია შეკითხოს და ზუსტად იგივე მოხდებოდა. მაინტერესებს, ანუ თუ პლანკის მანძილზე დავაახლოვეთ ორი ფირფიტა და გრავიტაცია გამოვრთეთ, მაინც შავხრელი. აა, თუ გრავიტაცია გამოვრთეთ, არა. გრავიტაცია თუ გამოვრთეთ, აი მაინტერესებდა. ხო, არა, ეს სუბტა კაზიმირის ეფექტი. სუბტა კაზიმირის ეფექტი არაფერ პრობლემა არ არის. სუბტა კაზიმირის ეფექტი თუ გრავიტაცია არ გაგაჩნიათ, არანაირი პრობლემა არ არის. ნებისმიერად შეგიძლიათ ორი ფირფიტა დაახლოვოთ ერთმანეთს. კითხვა არის კაზიმირის ეფექტზე. ეს კაზიმირის ეფექტი არის ეგრეთ წოდებული ვაკუუმური ფლუქტუაციიდან წამოსული, როდესაც ორი ფირფიტა გაქვთ და ეს ფირფიტებს შორის ეს კაზიმირის ეფექტი დამატებით პოტენციალს წარმოქმნის. არანაირი პრობლემა არ არის. მაშინ შეგიძლიათ გაზომოთ, თუ გრავიტაცია არ არის. თუ გრავიტაცია ზუსტად იგივე იქნება, ანუ გრავიტაციულად თქვენ ფირფიტას, ანუ გრავიტაცია გეუბნებათ, რომ ფირფიტა ერთ ფირფიტასაც კი ვერ გააკეთებთ, პლანკის სიგზაზე უფრო თხელი რო იყოს. ანუ ეგეთი ფირფიტა ბუნებაში არ არსებობს. ყველაზე თხელი ფირფიტა, რაც კი შეგიძლიათ თქვენ შექმნათ, ეს არის ფირფიტა, რომელსაც შეიძლება ქონდეს პლანკის ზომა. ეგეთი ფირფიტა ძალიან ძიმე იქნება თავისთავად. მაგალითად, მაგ ფირფიტის 1 კვადრატული სანტიმეტრი, ხო? იქნება ასტრონომიული მასის ხელა. 1 სანტიმეტრი. Ну, мара, ხო, ეგეთი ფირფიტა შეიძლება წარმოიგე, მაგრამ მაგის იქით აღარ წა, მაგის იქით ის ფირფიტა აღარ არის. შა, თვითონ გახდება შავხრელი. კითხვა მაქვს კონკრეტულად ან ლექციის ბოლოდან რა? ხო, ბოლოდან. დღევანდელ ანუ ახალ ექსპერიმენტზე როცა საუბრობდით. დიახ. ლაპარაკობდით თუ სწორად გავიგე, რომ ჩატარდა ექსპერიმენტი ისე ტიპის ნაწილაკებზე, რომელიც იმ გამაგაყოფილი M-თან ნაკლები არის და ზღვართან მიდის, ხო? ხო, ახლოს არის, ხო, ფლაც ზღვარზე არ არის, არა. ანუ ნაწილაკის არსებობა არ არსებობის ზღვარზეა და. ხო, ანუ ხო, კი. ანუ ის ნაწილაკის, ანუ მოვლენა გაქვთ, ხო? ანუ ეგ როგორ არის, იცით? აი, ესეთ აი შეგვიძლია წარმოვიდეთ, სამ დაამთავროთ კითხვას, დავაზუსტებ. ესე იგი ბუნებაში არსებობს ობიექტები, რომლებიც არის სტაბილური და არსებობს ობიექტები, რომლებიც არის არასტაბილური, ხო? ეხლა გასაგებია, რომ თქვენ, აი მაგალითად, ობიექტი რო განმარტო მე ბუნებაში, ხო, როგორ არის, ხო? მაგალითად, დავარქო ამას სკამი, დაუშვათ, არა? გასაგებია, რომ ეს გულისხმობს, რომ ეს სკამი, ეს ობიექტი არსებობს. არა, არსებობს ერთია, მაგრამ მისი სიცოცხლის ხანგრძლივობა უნდა აღემატებოდეს იმ დროს, სანამ მე მოასწრებ სახელი დავარქვა, ხო? წარმოვიდგენთ ახლა რომ რაღაც ობიექტი ჩდება და სანამ მე მოვიფიქრებ სახელი დავარქვა, ხრება. ხო, გასაგებია, ხო? ხო, ნუ ესე ეგეთქვი, სახელსაც ვერ დავარქმევ, არა? აი,
ელემენტარული ნაწილაკს რო შეძლო თქვენ რო სახელი დაარქვა თუ ხეშად რო თქვა კვანტურ მექანიკურად რო თქვა რო ეს ელემენტარული ნაწილაკია ხო ეს ნაწილაკი უნდა ცოცხლობდეს იმაზე უფრო დიდხანს ვიდრე მისი შებრუნებული massa არის გასაგებია ხო ხო ეს გააგრძელეთ თქვა არის რომ ზუსტად აი მაგ ექსპერიმენტიდან შედეგი რა მივიღეთ მე მაგალითად ვერ გავიგე პირადად თუ შეიძლება რომ გამიმეოროთ არა შედეგი რას გქვია კითხვა რაზე არის ფაქტი ვერ გაიგეთ რაზე არის საუბარი თუ იქიდან რაზე ჩავატარეთ ექსპერიმენტი გავიგე ხო აი შედეგი რომელმას რაღაცა აი რა შედეგი მივიღეს რამას გაგვაკვირვა რა აი გვერ მივხვდი ну ჩვენს ავიტყობილ ხართ მარა ისა გასაგებია მარა დავაზუსტებ არვის ვერ გავიგე თუ სწორად ანუ ფაქტი არის შემდეგი რომ ეს ორი ექსპერიმენტი გვეუბნება რომ პროტონების დაჯახების შედეგად წარმოიშვება რაღაც ახალი ნაწილაკი და ეს ნაწილაკი იშლება ორ ფოტონად. ამას გვეუბნება ეს ექსპერიმენტი. ანუ ეს თავისთავად ძალიან საინტერესო ფაქტია, აქაც რო გავჩერდა, აღარ გავაგრძელო, უკვე ეს ძალიან საინტერესო ფაქტია, იმიტომ რომ რაღაც ახალი დაიბადა, რაც არ ჯდება სტანდარტულ მოდელში, ანუ ეს გვეუბნება ჩვენ რომ ბუნება უფრო მეტია ვიდრე სტანდარტული მოდელი. მიუხედავად იმისა, რომ სტანდარტულ მოდელს ეს ნაწილაკი არაფერში არ ჭირდება. გასაგებია, ხო? საერთოდ ნუ ერთ-ერთი ფილოსოფიური მიდგომა ბუნების მიმართ არის, რომ ბუნებას რასაც ქმნის, ის საჭიროა, ხო? აქამდე სტანდარტული მოდელს თავისთავად, სტანდარტულ მოდელს ეს ნაწილაკი არ ჩანს, რომ რამეში სჭირდებოდეს, ხო? თავისთავად ეს არის უაღრესად დიდი ფაქტი, თავისთავად, იმიტომ რომ ესე იგი არსებობს რაღაცა ახალი ამ სტანდარტული მოდელის მიღმა. ეს ერთი. ახლა მეორე რა არის? ეს ახალი, ერთი არის რომ ახალი და კიდე ნუ სიახლებს შორისაც განსხვავება. ახლა მეორე ის არის რომ ზუსტად ეგ, რომ ეს ნაწილაკი იმდენად ხანმოკლედ ცოცხლობს, ანუ იმდენად ფართეა ისი, რომ ძალიან ძლიერად ურთიერთქმედება რაღაცა მინი გვეუბნება რომ ეს ახალი სექტორი, რომელსაც ეს ნაწილაკი წარმოადგენს თეორიის, არის ძლიერად ურთიერთქმედებადი. ესე იგი, რაღაცა ახალი ძლიერი ურთიერთქმედების აღმოჩენასთან გვაქვს საქმე. გასაგებია, მაგრამ გასაგებია, ინდე ოღონდ ეს ინტერპრეტაცია არის. ეს ანუ თქვენ ინტერპრეტაციაზე დასვი. ანუ ეს არის ინტერპრეტაცია. ესე იგი, ძალიან დიდი ალბათობით თუ ეს სწორია, გვაქვს ახალ ურთიერთქმედების აღმოჩენასთან საქმე. რაც თავისთავად ძალიან მე მგონი ძალიან საინტერესოა. გასაგებია, ხო? არის კიდევ შეკითხვა? მე მინდა სანამ გადახვალთ ბარემ დაგისვამთ კითხვას რაც იყო. თვითონ ის ფაქტი რომ ეს ნაწილაკი სტანდარტულ მოდელს მიღმა არის, ეგ რაში გამოიხატება? რა როგორ გავიგე? ეგ რაში? რაში გამოიხატება? აი, იმაში გამოიხატება, რომ სტანდარტულ მოდელში რაც არის, უკვე ყველაფერი ვიცით. ანუ სტანდარტული მოდელი სრული არის თავისი თვით შეთანხმებული დახურულია. სტანდარტულ მოდელს თვით შეთანხმებისთვის აკლდა ერთი ნაწილაკი, ეს იყო ჰიგსის ნაწილაკი, ჰიგსის ბოზონი, ის აღმოჩენილი იქნა 2 წლის წინ, ხო? ანუ სტანდარტული მოდელი თავისთავად როგორც თეორია, ამითი დაიხურა და გახდა თვით შეთანხმებული. ანუ მაგ თეორიას ახალი ვიღაცეები არ ჭირდება თავისთავად. Ну, ძალიან მოკლე მანძილებამდე რა. შესაბამისად, ამ ნაწილაკს უწოდებ ჩვენ სტანდარტული მოდელის მიღმა. ესე, ну, ბუნებრივია, ესე უნდა დავარქვათ, იმიტომ რომ სტანდარტულ მოდელს არ შედის. Ну, წარმოიდგენთ, ახალი ელემენტი რო აღმოაჩინოთ, რომელიც არაფრისგან არ შედგება, რა, მე ხო გვაქვს ტაბულა, ხო, ელემენტების რა, არა? და ქიმიური ელემენტების. და წარმოიდგენთ, რა, ახალი ელემენტი არის, რომელიც იმათ გაგზელებას არ წარმოადგენს. ანუ ისეთივე ტიპის არ არის, სრულიად სხვა, ხო? ესეთი რაღაცასთან გვაქვს საქმე. გამარჯობათ. მაინტერესებს, ანუ რა ალბათ სიურცა შეგვიძლია გავაკეთოთ ვაკუუმი და თუმცა დარჩება შეგენ ჰექსის ნაწილაკი. შესაძლებელია თუ არა ჰექსის ნაწილაკების გამოდენა? იქიდან გამოდენვა, ხო? ეგ მოხდა ადრეულ სამყაროში, ანუ ესე იგი, იმისად პასუხი ძალიან კაი კითხვა. კითხვა არის შემდეგი, რომ შეგვიძლია თუ არა ვაკუუმი გავანთავისუფლოთ ჰექსის ნაწილაკებისგანო. გამოვდევნოთ აი ეს კონდენსატი. ეხლა ჩოვლებრივი კონდენსატი, აი როგორ არის, მოდით ეკითხვა გავავრცოთ ჩოვლებრივი კონდენსატზე, ხო, რა ხდება? ორთქლი რო გავაციო, წყალს მივიღებ, ხო? ეხლა კითხვა დავსვათ, როგორ შემიძლია წყალი გამოვდენო? უნდა გავაცხელო ისევ, ხო? თუ გავაცხელებ, ეს დაკონდენსირებული წყალი ისევ ორთქლში გადავა, ხო? ზუსტად ესეა ვაკუუმიც. ანუ თუ სამყაროს ჩვენ რო შეგვეძლოს სამყაროს უკან გადაცხელება დაახლოებით აი ჰიგსის ტემპერატურებამდე, რომელიც ნუ ტემპერატურა უნდა იყოს დაახლოებით ტევის რიგის, ესე იგი სამყაროში ტემპერატურა რო შეგვეძლო რაღაცა ტერა ელექტრონვოლტამდე ავწიო, ძალიან დიდი და ძალიან დიდი ტემპერატურაა.
Ну, წარმოიდგინეთ, რომ კელვინი, ესე იგი, დღევანდელი, დღევანდელი სამყაროს აბსოლუტური, ისა, დღევანდელი ვაკუუმის ტემპერატურა არის CMB-ის ტემპერატურა, აი ფოტონების დარჩენილი, არის 3 კელვინი დაახლოებით, ხო? Ну, 3 კელვინი, აი ესა 10 ხარისხად -5 ელექტროვოლტი და ეს ამხელა ტემპერატურაზე უნდა ავწიო. Ანუ ძალიან ძალიან მაღალ ტემპერატურაზე რო ავწიოთ სამყარო, მაშინ ხიქსის კონდენსატი გაქრება, აორთქლდება. ბატონო? არა, ხიქსის კონდენსატი ტემპერატურა, მაგრამ როგორც შეიძლება, მაგალითად, აი რას თქვი, წყალი ხო შემიძლია აორთქლდეს და გადავიდეს ორთქში, ხო? ანუ ესეთი ტიპის სამყარო იქნება დომინირებული თერმული, მაგას ჩვენ ვეძახით იმას. ადრეულ სუპს, პრაიმორდიალ სუპი ქვია მაგას. ანუ ესეთი პლაზმაა, რომელშიც აზელილი ერთმანეთში კვარკები, ლეპტონები, ხიქსები, ეს ერთმანეთში იქნება აზელილი. გავარვარებული პლაზმაა, მაგრამ ვაკუუმში აღარ იქნებიან. სამყარომ ეს ეტაპი გამოიარა. ანუ სამყაროში მოხდა ეს გადასვლა ძალიან დიდი ხნის წინ, ათეულობით მილიარდი წლის წინ. მოხდა ეს გადასვლა, სამყარო ცივდებოდა და რაღაც მომენტში მოხდა გადასვლა, როდესაც ხიქსი გამოკონდენსირდა. ანუ ეს შეგვიძლია უკან გადავათამაშოთ, მაგრამ მაგის შესაძლებლობა ტექნიკურად არ არსებობს. იმიტომ რომ მაგისთვის არ არის საკმარისი ამაჩქარებელი შექმნა. მაგისთვის თქვენ უნდა შექმნათ ამაჩქარებელი ისეთი მძლავრი, რომ მან რაღაცა უბანში აწიოს ტემპერატურა. ანუ ორი ნაწილაკი კი არ დააჯახოს უბრალოდ, არამედ თვითონ გააცხელოს. არა, ტექნიკურად ეხლა მის ტექნიკის საკითხია, თორე პრინციპულად პრინციპი შესაძლებელია. დავთავრეთ? Thank you.